gau pasurebuli lari da uclela datovebuli monetaruli politikis ganakvati. Ra faktorebi gansazgvs laris kurs. Mosalodnelia tu ara erovnuli valutis shemdgomi gau pasureba. Da rogoria mtavrobis ekonomikuri gundisa da erovnuli bankis prezidentis prognozi. Nika Mukvaniani detalebit. Kidev erti gadasinjuli sakme da sasamartlos mier shetsvlili ganacheni. Ristvis daagaves 2010 cels biznesmeni Bejan Bejuashvili da sakhmtsipo sasargeblot rogor daatmobines koneba kompaniam shenebeli 21 saukumis direktors. Ramasalebi ikna mopovebuli khelakhali gamotziebis shedegat da ramtkitsebulebebze daqnobi datka gamamartlebeli ganacheni ukanunot gasamartlebuli biznesmenis mimart Georgi Koberidze giambobt. Am și dobise soțiți dați gadațemis nahua oțiți dați Facebook ăți cegățiliat gadațemis măsmenea că radioți nobi sa și oăbit FM otmuți dat ramețea de erze me magațința zevăr da oțiți dați jurnalisteptan nertat trism tavar temeps armoghitent. Rase dave boda procuratura businessmen Bejan Bejuashvili soriate saat cels dar istu sihti da sa cels compania mșene belioț da merte sau conis directori. Radamote biti care moe bebicna gamoglini lideri sa puzol za mohta ganaceni scate hedua. Ramtkice bule bebi moi pova procuratura mrișe de gadat businessmen is mimart gama martle beli ganaceni dat gadaram de sakmeze mim dinare obschela hali gamu dzeba coca cacit adze dresoțioț daci. La reforme bigana horcela heli suplebam riz gamu ca cartolom businessis etebi soriate. Ქრწანისის სასწავლო ცენტრში რამდენიმე დღის წინ ბაზაზე გარდაცვლილი გიგა შენგელიას მამამ შემთხვევის ადგილი დაათვალიერა. Რომან შენგელიასთან ერთად თავდაცვის სამინისტროს მაღალჩინოსნებიც იმყოფებოდნენ. დღესვე გარდაცვლილის მამა განაცხადა, რომ მან გამოძიებისგან ყველა შეკითხვაზე პასუხი მიიღო. რომან შენგელიამ დღეს სამხედრო პოლიციის გამომძიებელთა კითხვებსაც უპასუხა. რეზე ხუციშვილი დეტალებით. Კითხები მქონდა იმის პასუხი მივიღე მე უე. Კრწანისის სასწავლო ცენტრში მომხდარი შემთხვევის დროს გარდაცვლილი გიგა შენგელიას მამამ რომა შენგელიამ ყველა შეკითხვაზე პასუხი თავად კრწანისის სასწავლო ცენტრში მიიღო. ამის შესახებ გარდაცვლილის მამამ სასწავლო ცენტრის ტერიტორიის დათვალიერების შემდეგ განაცხადა. რომა შენგელიას თქმით ადგილის დათვალიერების შემდეგ დარწმუნდა რომ გიგა შენგელიას მისამართით გუშაგმა ბაზის ტერიტორიაზე გაისროლა და არა ტერიტორიის გარეთ. Ახლა რო დავაკვირდი აკავრობას შიგნით უნდა მომხდარი ხო ისეთ ადგილას იყო გვამი ნაპოვნი იქ ვერ ნახავდა ისა გუშაგი რაღაცა უნდა მოეპარათ ალბათ მე ნახე სურათი და იქ პისტოლეტი არ არის გაზობი არა რომან შენგელია მეორე შვილზე ცისაუბრა რომელიც ამ დროისთვის მიმალვაშია მისი თქმით შვილის ადგილსამყოფელი უცნობია თუმცა იცის რომ მას საქართველო არ დაუტოვებია მეორე დღეს მე დამირეკა და 1 5 6 ჯერ იყო შემოსული მაგიზარი ველაპარაკე და მაგან თვითონ როგორც მითხრა არისო ჯერ ერთი და ჩემი ეშინია მეორე და ხო ითქვა გიორგი სახელი ეშინია ბავშვია 20 წელს არის და სხვა არის 40 წელს გარდაცვლილი გიგა შენგელიას მამა კრწანისის სასწავლო ცენტრში დღის 3 საათზე მივიდა რომან შენგელიას შემთხვევის ადგილი თავდაცვის მინისტრის მოადგილემ პირადად დაათვალიერებინა გარდაცვლილის მამას ის ადგილიც აჩვენეს სადაც გიგა შენგელიას ცხედარი იპოვეს ფეხის ნაგვალებიც არის და ვედავთ თქვენ თქვენს ნახ მეორეც მესამეც მეოთხეც და მეხუთეც არის ის გასული მასები არის ზუსტად ამ ტერიტორიაზე დღესვე რომან შენგელიამ სამხედრო პოლიციის გამომძიებელთა შეკითხვებსაც უპასუხა. კრწანისის სასწავლო ცენტრში რამდენიმე დღის წინ მომხდარ ინციდენტზე კომენტარი გააკეთა საქართველოს პრემიერ-მინისტრმაც. გიორგი კვირიკაშვილი ამბობს, რომ საქართველოს მთავრობა ალტერნატიული გამოძიებისთვის მზად არის, თუმცა იმასაც აღნიშნავს, რომ მან ეს საქმე დეტალურად შეისწავლა და გუშაგი მკაცრად გაწერილი ინსტრუქციის მიხედვით მოქმედებდა. მოგეხსენებათ, რომ სამხედრო ობიექტებს გააჩნია ძალიან მკაცრი დაცვის წესები. Da, im სამხედროებს, რომლებიც იცავენ სამხედრო ობიექტს, აქვთ ასევე ძალიან კაცრად გაწერილი ინსტრუქციები. Ჯარისკაცი მოქმედებდა მთლიანად ამ ინსტრუქციების შესაბამისად. Ჩვენ მზად ვართ, რომ ნებისმიერი ალტერნატიული გამოძიებისთვის გავხსნათ კარები.
თავდაცვის სამინისტროს ინფორმაციით, კრწანისის სასწავლო ცენტრში შემთხვევა 23 ოქტომბერს 03 საათსა და 30 წუთზე მოხდა, რა დროსაც ბაზაზე უცხო პირების შეჭრის ფაქტი დაფიქსირდა. უწყების ცნობით რამდენიმე უცხო პირი განწესში მყოფი გუშაგის სიტყვიერ გაფრთხილებას არ დაემორჩილა, რის შემდეგაც გუშაგმა წესდებით გათვალისწინებული მოქმედებები განახორციელა და ცენტრის ტერიტორიაზე შეჭრის ფაქტი აღკვეთა. ინციდენტის შედეგად ერთი ადამიანი 23 წლის გიგა შენგელია გარდაიცვალა. ამ დრომდე მიმდინარეობს ინციდენტში მონაწილე ორი პირის იდენტიფიცირებისთვის საჭირო საგამოძიებო მოქმედებები. საქმეს კი მთავარი პროკურატურის ზედამხედველობით თავდაცვის სამინისტროს სამხედრო პოლიციის დეპარტამენტი იძიებს. Სამხედრო ბაზაზე გარდაცვლილ გიგა შენგელიას მამის რომან შენგელიას დააკითხა სამხედრო პოლიციაში რამდენიმე წუთის წინ დასრულდა, მის კომენტარს პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. Გამოძიებიდან გამომდინარე და ჩემი ინტერესებიდან გამომდინარე, ახლა დეტალებში მე საუბარს ვერ დავიწყებ აქ და მე მაგალითად დღევანდელი დღით ახლანდელ იმაში ყვაყობილი ვარ. დღევანდელი დრო მომეცა იმის საშუალება, რომ სად მოკლეს ჩემი შვილი, რანაირ სიტუაციაში მოკდა, იმის დანახვის უფლება რომ მომცეს. მე დღესაც მეხვარები გამოძიებას, მე პირიქით მაინტერესებს სიმართლე, რა და როგორ იყო. Კიდევ ერთი ყოფილი პატიმარი, რომელიც სააპელაციო სასამართლომ გაამართლა ბეჟან ბეჟუაშვილის საქმე სააპელაციო პროკურატურის დადგენილების საფუძველზე გადახედა და 2010 წელს გამოტანილი გამამტყუნებელი განაჩენი გამამართლებელით შეცვალა. სამართალ წარმოების პროცესში ჩადენილი დანაშაულის გამოძიების დეპარტამენტმა გამოძიების პროცესში ახალი გარემოებების აღმოჩენის შემდეგ დადგენილებით სასამართლოს მიმართა. ბეჟან ბეჟუაშვილი და კომპანია 21 საუკუნის ორი ხელმძღვანელი ყოფილმა პროკურატურამ თაღლითობის ბრალდები დააპატიმრა, თუმცა როგორც ყოფილი მშარდებული ყვებიან პროკურატურის ინტერესი მათი ქონების ნაწილის ხელში ჩაგდება იყო. დეტალებით გიორგი კობერიძე. გამამტყუნებელი განაჩენის გამოტანიდან 6 წლის შემდეგ სააპელაციო სასამართლომ ბიზნესმენი ბეჟან ბეჟუაშვილი გაამართლა და პირველი ინსტანციისგან განსხვავებით ის უდანაშაულო ცნო. ბეჟან ბეჟუაშვილი 2010 წელს თაღლითობის ბრალდები დააკავეს და როგორც თავად ამბობს იმ მოტივით, რომ მის მეგობრებზე კომპანია 21 საუკუნის ხელმძღვანელობაზე პროკურატურას ზეწოლა განეხორციელებინა. Ადეიშვილის გადაწყვეტილებით და შესრულებული იყო ეს სქემები, დახაზული იყო მისი პირველი მოადგილის დავით ჩხატარაშვილის მიერ ზუსტად გაზომილი. ეს იყო დაშინების ერთგვარი თემა, რომ ჩემი დაკავებით შემდგომ ჩემ მეგობრებს ნებაყოფლობით გადაეფორმებინათ უკვე ბიზნესი. ჩემთვის პირველ რიგში ნიშნავს შელახული ღირსების აღდგენას სააპელაციო სასამართლოს გუშინდელი გადაწყვეტილება. ბეჟან ბეჟუაშვილის დაკავებიდან ორ თვეში სამშენებლო კომპანიის ორი ხელმძღვანელი ასევე თაღლითობის და გაფლანგვის ბრალდები დააკავეს. ისინი ყვებიან, რომ 2010 წელს მაშინდელი პროკურატურა მეწარმეებს შორის კერძო დავაში ქონებით დაინტერესების შემდეგ ჩაერთო. ამ მუხარებს არ დაჯერდნენ, დაგვიჭირეს. ჩვენი კუთვნილი ბინები აღმოჩნდა პროკურატურის ბალანსზე, საიდან როგორ. ამასაც არ დაჯერდნენ, ჩვენ საპროცესო გარიგების ხარჯზე მეუღლეები დააშინეს და მეუღლეების სახელზე კუთვნილი ბინები ჩემი და ჩემი მეგობრის ღამის 3 საათზე გადააფორმებინა პროკურატურამ, დაიბარა, იქვე დაახვედრეს რეესტრის წარმომადგენელი და გადაიფორმეს. კომპანია 21 საუკუნის საქმის პროკურატურა იძიებს, ხოლო ბიზნესმენ ბეჟან ბეჟუაშვილის დაკავება, რაზეც გამოძიებამ დადგენილება მიიღო, ამ საქმის ერთ-ერთი ეპიზოდი იყო. ბეჟუაშვილის საქმეზე, როგორც საქმის პროკურორი ამბობს, გამოძიებამ ახალი მტკიცებულებები და მოწმეთა ჩვენებები მოიპოვა, რაც საქმის გადასინჯვის მიზნით დადგენილების გამოტანის საფუძველი გახდა. რაც შეეხება ამ კომპანიის საქმის ძიებას, ჯერ უცნობია, ვის ბრალეულობას გამოკვეთს გამოძიება. Დაიკითხნენ ის მოწმეები, რომლებიც ძველ სისხლის სამართლის საქმეში არ ყოფილან დაკითხულები, ასევე მოპოვებული იქნა წერილობითი დოკუმენტები, რომლებიც საფუძვლად დაედო ახლად გამოვლენილ გარემოებათა გამო განაჩენს, როგორც მასალა და წარდგენილი იქნა სასამართლოში, როგორც მტკიცებულება. ბეჟან ბეჟუაშვილის გარდა პროკურატურის დადგენილების საფუძველზე სააპელაციო სასამართლოს გამამართლებელი განაჩენი უკვე გამოტანილი აქვს ბიზნესმენ ანდრო ჩხიკვეშვილის მიმართ. სასამართლოს მიერ ამ დადგენილებების განხილვას ელოდება კიდევ სამი ყოფილი პატიმარი, მათ შორის ერთ-ერთი იოსებ ჯანდიერია, რომელიც ფიქრობს, რომ 2007 წელს ყოფილმა ხელისუფლებამ ნაციონალური მოძრაობიდან წამოსვლა და გაერთიანებულ ოპოზიციაში წასვლა არაპატია და 8 წლიანი პატიმრობით დასაჯა. რომ ნაციონალური მოძრაობის საგანგებო რეაგირების სამსახურის უფროსი უფროსმა დატოვა თავის მანდატი და დატოვა თავის ჟური იძია ნაციონალური მოძრაობამ არ მაპატია, რომ გადაუდექი მაგხელა სისხლიან პირსისხლიან რეჟიმს და გაერთიანებულ ოპოზიციაში გადავედი. მე უნებუნე კიდევ ძიოსკაო ხო იცი ორისთვისაც ხარო დაპატიმრებულიო რა, მიტინგზე რო გახვედიო და როგუ იღალატეო.
Is biznesmenebi, romlebit saapelatsio sasamartlos gadatsqotilebit gamartsden, moraluri da materialuri zaralis asanazgaurueblat, shemdgomi samartebrivi protseduroebis datsqebas gegmaven. Amove sakmeze ramdenime tsutshi kve pirdapir etershi samartl tsarmoebis protsesshi chadenili danashaulis gamodzebis departamentis khelmtsqvanelis moadgile Koka Katsitadze chagvertoba manemde ki dghis kidev erti tema shinagan sakmeta saministro sagamodzebo samtsakhurma kompaniya Georgian Manganezis yuristi sisqlis samartlis pasukhisgebashe misabraldebis informatsiit sakmesa samartlshi tsarsadgeni alternativuli ekspertizis dasqnis gaqalbebas gulisqmobs sasamartlshi davatslebis ganmavlobashi garemostvis miqenebul 350 millionze meti lari Garmus datui sa ministrosi amboben rom madnis mompovebeli compania sa licenzio pirobebs mudmiva darhoevs. Rasat schadeben compania Georgian Manganezshi ra problemebs kmnis mosakhleobistvis mimdinare samushaoebi da rasapirobs Garmus datui sa ministro. Detalebi chvens reportashi. Recultivația magazinează secuia magat, magram jera raperi chansac, magisana ca etebule. Sopel organizi cu obiarum, schade scop probleme biscarda, mat ca ce chilit grebit ca mutu euliu hairobam, tuerida ukza obat suhept, ciaturis cam gebeligi, ambobstrom sirtuleps, compania Georgian Manganezis Mir, sa licenzio birobe bistarhoe wakmnis. Am mitis ca dahsam im dinareops. Albat oritui ararit eigo, akist edat mohsnes, kait anesakedan. Ta problema e sariso, ak mushaops, zimet etnica, razebi, es tractorebi, camunabul cu ariciali, am didi, veri, dam tu ariane, va pirolexi. Pe bahebi, xeva, is camunamusheva, da, akada pe care s-a curat zonari, s-a peni, s-a andabali, da, imokmene s-a luzimat. Problema e sarizu aga khesha khadat kena mankane belgur dadian sarizu aga gurga gui phenia babashu gurga gui qan yezo shi teria nagavia qola beda da imushaos Georgian Manganezma ase perso firmebats imisatvis ro adamianeba archinon ojakhebi amisatvis sautsnebeli imushoba magra sakiro ari kanonis datsva da tsesebi rats dadgenili ari da Ciaturisa de Sachelis teritoria Zemanganumis Madnevis Mopoebis da Misica da Mushaobis Misnit, Sasargebulot Iarisaulis Mopoebis licenzie și opusul Georgian Manganez, Orieta Shuidit Litanax, care mustatul sa ministru se dam Hedolobis Samsa Hushikan Martavendrom, Amtlebis Kanmalubashi, compania sa licenzie opirobis Mudmiva Darovs, Madnis Mopoebis Samushaobis Shemdek, Mitsis Mojrili Penit Amotrel Sirceps, Arausevs, Sargebulomis Asiset, Adgilzea Conservatrom, care mustiandeba. Se dam Hedolobis sa ministru Smerkamut Ericari Mebisodinovam. Iset tanhas miagtia, utrevam sakmeshe sasalot finansur politsias gadasca. Ფუჭიქანების განთავსების შედეგად იყო დაბინძურებული ნიადაგები, მათ შორის ხევებში, მის ფერდობებზე და ასევე იყო ნიადაგის დეგრადაცია. პირველ ჯერზე, როდესაც დავაჯარიმეთ კომპანია, შემდგომში მიეცა მას გონივრული ვადები დარღვევის გამოსასწორებლად, გადავამოწმეთ კიდევ ერთხელ, კვლავ არ იყო შესრულებული და კიდევ აქვს მიცემული ვადები. დღეს ცნობილი გახდა, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრომ კორუფციული მოსყიდვის ფაქტზე კომპანია Georgian Manganezis იურისტის სისხლის სამართლის პასუხისგებაში მისცა. Ფინანსური პოლიციის ინფორმაციით, კომპანიის იურისტმა სასამართლოში მიმდინარე პროცესი იმის დასამტკიცებლად, რომ ზარა ლიბერალ ნაკლებია, ალტერნატიული ექსპერტიზის დასკვნის გასაყალბებლად ექსპერტს თანხა შესთავაზა. გრიგოლ წულუკიძის სამთო ინსტიტუტთან გაფორმდა შესაბამისი ხელშეკრულება, რომლის ფარგლებში საექსპერტო ჯგუფის წევრებთან უშუალო ურთიერთობა დაევალა შპს Georgian Manganezis იურისტს მირიამ ბიჭიკაშვილს. Pravdebulma ekspertizis mimdinareobis processhi saeksperto dasqnashi mistvis sasurveli qalbi monatsemebis dafiksirebis miznit komertsiuli moskhidvis gzit ekspertizis ganmakhortsielebel pirs gadasca garkveuli odenobis tanxa. Compania Georgian Manganezis aცხადებდა, რომ დღევანდელი ინფორმაცია მათთვის სრულიად მოულოდნელი აღმოჩნდა, რადგან იურისტი მირიამ ბიჭიკაშვილი გარემოს დაცვის სამინისტროსთან მიმდინარე დავაში უშუალოდ არ არის ჩართული. ალტერნატიული ექსპერტიზის ჩატარება კი იმისთვის გახდა საჭირო, რომ ბევრი კითხვა არსებობს იმ რიცხვებთან დაკავშირებით, რომელსაც მათ სახელმწიფო ედავება. აღნიშნული იურისტი, ბატონ მირიამ ბიჭიკაშვილი, მუშაობს ფინანსურ დავაზე და იგი არ არის უშუალოდ ჩართული კონკრეტულად გარემოს დაცვის სამინისტროსთან იმ დავის პროცესში, რომელიც ცალკე მიმდინარეობს. ამიტომაც პირველი ჩვენი გაოცება იყო, რატომ იქნა წარდგენილი მის მიმართ ეს ბრალი
გაოცება სიცოცხლის სტენოგრამა, რომელიც ჩვენ მივიღებთ, ის მიხედვით ასკონის გამოძიება, ასე ვთქვათ, მოსყიდვის ფაქტს, იმიტომ რომ არც ერთ ნაწილში ეს არ იკვეთება მოსყიდვის არანაირი ფაქტია. გარემოს დაცვისთვის მიყენებული 350 მილიონზე მეტი ლარი საქმე სასამართლოში მიმდინარეობს. გარემოს დაცვის ზედამხედველობის სამსახურში აცხადებენ, რომ უწყება გარემოს დაცვისა და ბუნებრივი რესურსების სარგებლობის სფეროში არსებულ 10000-მდე ობიექტს ამოწმებს, მაგრამ მსგავსი მასშტაბის დარღვევა არც ერთი კომპანიისთვის არ დაუწერია. თუ კომპანია ვალდებულებას არ შეასრულებს ლიცენზიის გამცემ ორგანოს, გარემოს ეროვნულ სააგენტოს შეუძლია ჯორჯიან მანგანეს დამატებითი სალიცენზიო პირობები დაუდგინოს. ან სახელმწიფო სასამართლოს ძალით კომპანიაში სპეციალური მართველი შეიყვანოს და სალიცენზიო პირობების შესრულება ამ ფორმით აიძულოს. Ლარის ბოლო დღეების გაუფასურების მიუხედავად ეროვნული ბანკის პრეზიდენტი მიიჩნევს, რომ უახლოეს მომავალში ეროვნული ვალუტის კურსის მნიშვნელოვანი ცვლილება მოსალოდნელი არ არის. კობა გვენეტაძის უწყებამ მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი უცვლელად დატოვა და დღეს მის გამკაცრებაზე უარი განაცხადა. რა პროგნოზს აკეთებს ეროვნული ბანკის პრეზიდენტი და როგორია პოლიტიკოსების და ასევე ექსპერტების შეფასება? ნიკა მუკბანიანი საუბრებს დეტალებზე პირდაპირ ეთერში. ნიკა, მოგესალმები და გისმენთ. საღამომშვიდობისა. კობა გვენეტაძემ ეროვნული ბანკის მონეტარული პოლიტიკის კომიტეტის მიერ განაკვეთის უცვლელად დატოვება იმით ახსნა, რომ აქამდე მიღებული გადაწყვეტილება ეკონომიკაზე სრულად არასახულა. ეროვნულ ვალუტასთან დაკავშირებით კი თქვა, რომ ქვეყანაში არსებული ცურავი კურსიდან გამომდინარე პროგნოზს ვერ გააკეთებს. თუმცა მაინც ამბობს, რომ იყო ერთჯერადი ფაქტორები, მათ შორის თბილისის ბანკისა და ბანკი რესპუბლიკის გაერთიანების, რამაც ლარის კურსის ცვლილებას ხელი შეუწყო. კობა გვენეტაძემ ეკონომიკაში არსებულ დადებით ტენდენციებზეც, მათ შორის ექსპორტისა და ტურიზმის გაზრდილ მაჩვენებლებზეც ისაუბრა და განაცხადა, რომ თუ საგარეო ფაქტორებმა რაიმე მნიშვნელოვანი გავლენა არ მოახდინა, უახლოეს მომავალში ეროვნული ვალუტის კურსი მნიშვნელოვნად და აღარ უნდა გაუფასურდეს. კურსის პროგნოზ იმ შემთხვევაში, როდესაც ცურავი გაცვლითი კურსი გვაქვს, რაც საქართველოში არის, თეორიულადაც კი ძალიან ძნელია ამის გაკეთება, ასეთი პროგნოზის დადება. თუ გადავხედავთ მიმდინარე ანგარიშის ბოლოთვების ტენდენციებს, დინამიკა ნამდვილად გაუმჯობესებაზე მეტყველებს. ტურიზმი იზრდება 11%, გაიზარდა უფრო სწორედ. ფულადი გზავნილები 13%-ით არის გაზრდილი. სექტემბერი იყო პირველი თვე ბოლო ორი წლის განმავლობაში, როდესაც ექსპორტი 8%-ით გაიზარდა. აი, თუ ყველაფერს ერთად შევხედავთ, დღევანდელ დღეს შეგვიძლია ვთქვათ, რომ სხვათანაბარ პირობებში გაცვლითი კურსის მნიშვნელოვან ცვლილებებს არ ველოდებით. TBC ბანკის მიერ განხორციელებულ ტრანზაქციებს უკავშირებს კურსის ცვალებადობას ქვეყნის მთავარი ფინანსისტიც. ის რომ ეროვნული ვალუტის კურსის ცვალებადობის ერთ-ერთი მიზეზი TBC ბანკის მიერ განხორციელებული ტრანზაქციები იყო, ამას არც TBC ბანკის გენერალური დირექტორი გამორიცხავს. ორივეს პროგნოზი კი ოპტიმისტურია. კარგია ის, რომ როგორც უკვე წინაკვირაში განვაცხადეთ ეს, ასე ვთქვათ, ხელშეკრულება ხელმოწერილია, ტრანზაქცია დამთავრებული, აქედან გამომდინარე მე ფიქრობ, რომ მიმართულებით თემა დახურული. თუ ის გარეშე ფაქტორები, რომლებიც არის საქართველოს გარშემო, დარჩება იმ დონეზე, ან პროგნოზირებადი, რაც არის 2017-18 წელს იქნება იმ ფარგლებში, რაც არის პროგნოზი, ჩვენ ფიქრობთ, რომ ლარს საკმაოდ სტაბილური უნდა იყოს მომავალი ორი წლის განმავლობაში. მე მინდა გითხრათ, რომ ეს არის მაინც ალბათ გამოძახილი იმ ტრანზაქციის და იმედია და თქვენ ამაში ძალიან მალე დარწმუნდებით, რომ ყველაფერი იქნება გადაწყვეტილი. ლარის კურსის გაუფასურებას მთავრობის არასწორ ეკონომიკურ პოლიტიკას უკავშირებს ნაციონალური მოძრაობის წევრი რომან გოცირიძე. მისი აზრით გამოსავალი ბიუჯეტის შეკვეცაა. ექსპერტები კი მიიჩნევენ, რომ თუ რეფინანსირების ხარჯები შემცირდება და ქვეყანაში მეტი ინვესტიცია შემოვა, წლის ბოლომდე ლარის გამყარებაცაა ამოსალოდნელი. ლარის გაუფასურების მთავარი მიზეზი არის ის ეკონომიკური შეცდომები, რომელსაც მთავრობა მთელი წლის განმავლობაში უშვებს და განსაკუთრებით საბიუჯეტო სფეროში. ბიუჯეტის შეკვეცა არის დღეს გამოსავალი ლარის ვალუტის შეჩერებისა. მთავრობა მხარში უნდა მოუდგეს ეროვნულ ბანკს და ეროვნული ბანკიც მოუწყობს თავისი განცხადებით მთავრობას ხელს. მე რაღაც განსაკუთრებულ გაუფასურებას არ ველოდები, რადგან ფუნდამენტური ფაქტორები უფრო უკეთესია, ვიდრე ეს იყო თუნდაც წინა წელს. თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ უფრო მეტი არ უნდა იმუშაოს მთავრობამ იმისთვის, რომ თუნდაც დამატებითი ინვესტიციები მოიზიდოს და უფრო ხელსაყრელი პირობები შექმნას იმისთვის, რომ სავალუტო შემოდინებები ქვეყანაში იყოს კარგი და ისეთი, როგორც ჭირდება ქვეყნის ეკონომიკას. ექსპორტის მაჩვენებელი ძალიან კარგია, ინვესტიციების მაჩვენებელი საუკეთესო, ტურიზმის მაჩვენებელი ძალიან კარგი. თუ რეფინანსირება შემცირდება, კურს ეს ეგრევე დაიტყობა. თუმცა მიუხედავად ყველაფრისა, ფიქრობ, რომ
რადგან ეკონომიკური ფუნდამენტური ფაქტორები წეს რიგშია, წლის ბოლოსთვის ჩვენ უნდა ველოდეთ უკეთეს პოზიციებს, ხოლო 2017 წლიდან გაცილებით უკეთეს მდგომარეობას. ეროვნული ბანკის ბოლო მონაცემებით 1 დოლარი 2 ლარი და 51 თეთრივის. Მადლობა, ნიკა მუგბანიანი გვერდთვებოდა პირდაპირ ეთერში. Soplio Bankis angarishi de Sakartvelos 7 saphekhurit gaumjobesebuli matchvenebleb Sakartvelon biznesis ketebis 2017 tslis ratingshi 33-dan me16 adglas gadmoinatslo angarishis mikhedvit reformebit regionshi Sakartvelo lideria da 10 reformator kveqanas shori sakheldeba. Rogor afaseben Soplio Bankis angarishi Sakartvelos mier dakavebul pozitsias politikur spektrsa da biznes sektorshi detalebit Tamar Tsiklauris reportashi. Businessis წარმოება 2017 ასეთია მსოფლიო ბანკის ანგარიში სახელწოდება რომლის მიხედვითაც საქართველოს პოზიცია 7 საფეხურით გაიუმჯობესა და 33 ადგილის ნაცვლად ახლა მე16 ადგილს იკავებს. Სწორედ ეს განახლებული რეიტინგი გახდა იმის მიზეზი რომ მსოფლიო ბანკს განხორციელებული რეფორმების კუთხით საქართველოს რეგიონის ლიდერ ქვეყნად დაესახელებინა, ხოლო ევროპისა და ცენტრალური აზიის რეგიონში ქვეყანას უმაღლესი რეიტინგის მქონე სახელმწიფოებს შორის მე3 ადგილი დაეკავებინა. Am ratingში საქართველოს მხოლოდ მაკედონია და ლატვია უსწრებს. Ეს მე14 ანგარიშია, სადაც მსოფლიო ბანკის ჯგუფი ბიზნესის სიმარტივეს განსაზღვრავს. წელს შეფასებულია 10 კომპონენტი და საქართველოს მნიშვნელოვანი წინსვლა აქვს. Ეს ფანტასტიკურია. საქართველოს რეგიონში მოწინავე სახელმწიფოა. Მინდა მოუწოდო მთავრობას გააძლიეროს ეს და იმედი მაქვს მომავალ წელს ჩვენ აქ ისე ვისაუბრებთ საქართველოს რეიტინგის გაუმჯობესებაზე. Ქონების რეგისტრაცია, კრედიტის მიღება, მინორიტარულ ინვესტორთა უფლებების დაცვა, ბიზნესის დაწყება და მშენებლობის ნებართვა. Ეს კი ის 5 ინდიკატორია, რომლის მიხედვითაც Doing Business 2017 წლის ანგარიშის მიხედვით საქართველოს მსოფლიო მასშტაბით 190 ქვეყანას შორის პირველ ათეულში შედის. ეკონომიკის მინისტრი ამბობს, რომ მსოფლიო ბანკის კვლევაში ქვეყნის გაუმჯობესებული მაჩვენებელი მთავრობის ეფექტიანი მუშაობის შედეგია. Ჩვენი ეფექტიანი მუშაობა, რამაც ბიზნეს გარემოს გაუმჯობესება გამოიწვია, ამის მტკიცებულებაა, რომ მსოფლიო ბანკმა საქართველო კიდევ ერთხელ აღიარა როგორც ბიზნესის ხელმშეწყობი ქვეყანა და რომ ჩვენ გავატარეთ ისეთი რეფორმები, რომლებიც კერძო სექტორს საშუალებას აძლევს უმოკლეს ვადაში და დაბალი დანახარჯებით დაიწყონ და განავითარონ თავიანთი ბიზნესი. Soplio Bankis რეიტინგში 7 საფეხურიან დაწინაურებას დადებითად აფასებს ქვეყნის პრემიერ-მინისტრი. გიორგი კვირიკაშვილის თქმით, ეს არის ცვლილება, რომელიც ნებისმიერი ინვესტორისთვის მნიშვნელოვანია. Ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილება, ვინაიდან საქართველო შედის წამყვან ქვეყნებში და 7 საფეხურიანი ცვლილება ერთი წლის განმავლობაში, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დადებითი ნახტომი ამ მიმართულებით, ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ეს მნიშვნელოვანი იქნება ნებისმიერი ინვესტორისათვის. Doing Business-ის რეიტინგში ქვეყნის გაუმჯობესებული მონაცემების მნიშვნელობაზე საუბრობენ ბიზნესშიც. ბიზნეს ასოციაციაში ამბობენ, რომ მსგავსი ინდექსი ყველაზე მეტ გავლენას ქვეყანაში ინვესტიციების მოზიდვაზე ახდენს. მათი თქმით, ის რეფორმები, რის საფუძველზეც ქვეყნის რეიტინგი უმჯობესდება, თავის მხრივ ხელს უწყობს ქვეყანაში ბიზნესის წარმოებას. Ამ რეიტინგში ასახული ცვლილებები არის ბიზნესის ყოველდღიური საკანონმდებლობაზეში, რეგულაციებში, თუ იმ გარემოში შეტანილი ცვლილებების შედეგი, სადაც ჩვენ გვიწევს ყოველდღიურად მუშაობა. Აქ გადადგმული ნებისმიერი კარგი ნაბიჯი თავისთავად აისახება ბიზნესის შედარებით გამარტივებულ მუშაობაზე. Soplio Bankis რეიტინგში გაუმჯობესებულ მაჩვენებლებს საქართველოს მთავრობის წევრების წორ ეკონომიკურ პოლიტიკას უკავშირებენ და სამომავლოდ გადასადგმელ ნაბიჯებზე საუბრობენ. გაუმჯობესებული რეიტინგის მიუხედავად ოპტიმიზმის საფუძველს ვერ ხედავენ ოპოზიციაში. ნაციონალური მოძრაობის წევრი ზურაბ ჭიაბერა შული მთავრობას 2012 წლის მონაცემებს ახსენებს, როდესაც მისი თქმით საქართველო პირველ ათეულში იყო. Ის რომ ახლა თქვა 24-დან მე16-ზე გადავინაცვლეთ, თუ ჩავხედავთ უფრო დეტალურად, ნახავთ რომ ესეც იმ რეფორმების ინერციის შედეგია, რომელიც ჩვენი თავრობის დროს დაიწყო, თორე ბოლო 4 წელიწადში ჩვენი მოქალაქეები თავის ჯიბეზე გრძნობენ იმას, რომ გაუარესება გვაქვს ყველა მიმართულებით. ბიზნესის კეთების რეიტინგი, რომელიც გუშინ გამოქვეყნდა, კიდევ ერთხელ ადასტურებს იმას, რომ საქართველოს მთავრობის ეკონომიკური პოლიტიკა არის ჯანსაღი, სწორი, გააზრებული, თანმიმდევრული და ის პროგრესი, რომელიც უდავოა სახეზე
ადასტურებს იმას, რომ განვითარების აბსოლუტურად სწორი გზა ინვესტორებისათვის უფრო მიმზიდველი ქვეყანა ხდებით, რაც ძალიან ბევრი კარგი პროცესის დასაწყისი იქნება. Doing Business 2017 წლის საქართველოს რეიტინგს დადებითად აფასებენ ექსპერტებიც. მათი თქმით, სწორედ მსგავსი რეიტინგებია ქვეყანაში ინვესტიციების მოზიდვის ერთ-ერთი ფაქტორი, თუმცა საუბრობენ იმ რეფორმებსა და მიმართულებებზეც, რომელზეც ქვეყანას ჯერ კიდევ სამუშაო აქვს. დაახლოებით 100 ადგილთან ვარ, ზუსტად აღარ მახსოვს ბიზნესის დახურვა. Ანუ დაწყება საქართველოში იოლიებრა, რომ გამოხვიდეს, ეგი ვალდებულებები აღარ ქონდეს და ასე შემდეგ. დახურვა სჭირდება წლები და რთული პროცედურები, ხო? იქაც შეიძლება რაღაც კანონმდებლობის ცვლილებით მიუღწიოთ გაცილებით უკეთეს შედეგს. არის ასევე მაინც რჩება ექსპორტ-იმპორტთან დაკავშირებულ დოკუმენტაციაზე და საგადასხო ადმინისტრაციაში გასაუმჯობესებელი და სამუშაო. გაუმჯობესებული მონაცემები მნიშვნელოვან წილად წააგდება ქვეყანაში აქტიური საინვესტიციო პოლიტიკის განხორციელებას, ახალი მსხვილი ინფრასტრუქტურული პროექტების რეალიზებას და ის პროექტი, რაც სივრცითი განვითარების სახით კვირიკაშვილის გუნდმა დაანონსა, უფრო მეტად რეალისტური, უფრო მეტად განხორციელებადი ხდება საერთაშორისო რეიტინგებში საქართველოს პოზიციის გაუმჯობესების შემდეგ. სოფლიო ბანკის ინფორმაციით, განხორციელებული რეფორმების საფუძველზე საქართველოს წელს რეიტინგი 7 ინდიკატორსა და 11 კომპონენტში გაიუმჯობესა. ახლა რეკლამა, რეკლამის შემდეგ თქვენ ახავთ. Ახალი მოთამაშე სადაზღვევო ბაზარზე. TBC ბანკი სადაზღვევო კომპანია კოპენბურის 100%-იანი წილის მფლობელია. Რა მიმართულებით იმუშავებს ახალი სადაზღვევო კომპანია? არსებობს თუ არა მსხვილი ფინანსური ჯგუფების მიერ ბაზრის მონოპოლიზების საფრთხე? Როგორია სადაზღვევო კომპანიების პოზიცია და რა საცხადებენ ექსპერტები? 20-30 პირდაპირ ეთერში ბრუნდება. გარდაბნის თბო ელექტროსადგური ორის მშენებლობის პროცესს საფუძველი ჩაეყარა. 159 მილიონ დოლარის ღირებულების თბო ელექტროსადგური ექსპლუატაციაში 2020 წლისთვის უნდა შევიდეს და მისი დადგმული სიმძლავრე 230 მეგავატი იქნება. მშენებლობას ტენდერში გამარჯვებული ჩინური კომპანია განახორციელებს. საჭირო თანხის ძირითადი ნაწილის მოძიება კი ჩინური ბანკებიდან მოხდა. თანხის ნაწილს კი შიდა სახსრები წარმოადგენს. თბო ელექტროსადგურის ექსპლუატაციაში შესვლის მომენტი დან ის საქართველოს სახელმწიფო საკუთრება იქნება და მას საქართველოს გაზისა და ნავთობის კორპორაცია განკარგავს. ჩინური ბანკების მიერ გამოყოფილ თანხას კი თბო ელექტროსადგური საკუთარი შემოსავლებით გაისტუმრებს. ეს ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია, მოგესწრებათ რომ ჩვენი ქვეყნის მზარდი მოხმარების დაკმაყოფილება ზამთრის პერიოდში ადგილობრივი გენერაციის ობიექტების მხრიდან შეუძლებელია. ეს გახლავთ კიდევ ერთი ახალი ენერგია ჩვენს ენერგოსისტემაში, კიდევ ერთი გადადგმული მნიშვნელოვანი ნაბიჯი საქართველოს ენერგო დამოუკიდებლობის განმტკიცების გზაზე. ჩვენი ენერგო დამოუკიდებლობისათვის, სტაბილური ენერგო მიწოდებისათვის, ელექტროენერგიის არის უმნიშვნელოვანესი პროექტი. მოგეხსენებათ, რომ ჩვენ ვამითარებთ განახლებად ენერგიის წყაროებს, თუმცა გარკვეული დოზით აუცილებელი იქნება თბოსადგურების მშენებლობა. შემდეგ და ეს არის ერთ-ერთი ამგვარი თბოსადგური. ტარიფი იქნება ძალიან ხელსაყრელი, 5.5 ცენტი 8 თვის განმავლობაში, რაც არის დაბალი ვიდრე იმპორტირებული ტარიფი ახლა უკვე ამ პერიოდისთვის. სხვადასხვა შესწავლები უჩვენებენ, რომ მომავალი 10 წლის განმავლობაში დაახლოებით 750 მეგავატის სიმძლავრის ობიექტები ასაშენებელი თბოსადგურები. ეს არის ერთ-ერთი პირველი ნაბიჯი, რასაც ჩვენ გვაქვს. ეს იქნება ჩვენი საკუთრება, სახელმწიფო საკუთრება ნავთობის და გაზ კორპორაციის მეშვეობით. რაც შეეხება ფულის გასტუმრებას და ვალის გასტუმრებას, ამას გააკეთეს მხოლოდ ეს კომპანია, გარდაბანი ორი თბოსადგურის კომპანია, იმის შემოსავლები და რაც მას ექნება ოპერირების პერიოდში. საქართველოში ყველაზე მასშტაბური და უახლესი ევროპული ტექნოლოგიებით აღჭურვილი სათბური პლანტა პრემიერ-მინისტრმა და დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებმა დაათვალიერეს. 22 მილიონიანი პროექტი თანაინვესტირების ფონდმა დააფინანსა. ეკოლოგიურად სუფთა ქართული ბოსტნეული ექსპორტზეც გავიდა. ლიკა ალილიშვილი გიამბობთ დეტალებს. 12 ჰექტარზე გაშენებული სათათბურე მეურნეობა და დასაქმებული 250 ადამიანი გარდაბანში მდებარე ევროპული ტექნოლოგიებით აღჭურვილი სათბური პლანტა გაფართოვდა. ეკოლოგიურად სუფთა კიტრს ახლა უკვე პომიდორიც შეემატა და ქართული პროდუქცია ექსპორტზეც გავიდა. ძირითადად დასაქმებულები არიან გარდაბნის რაიონიდან, ცოტა არის რუსთავიდანაც და ადმინისტრაციაში მცირარი თბილისიდან. ჩვენ ეხლა ვაწარმოებთ სვეტაგორის ჯიშის კიტრს და დეკემბერში უკვე გვექნება პომიდორიც, ენდევორის ჯიშის, ორივე არის ჰოლანდიური ჯიშები, რომელიც გაგვაქვს ქართულ და უცხოურ ბაზარზე. არის გამოყენებული ჰოლანდიური და ფრანგული ტექნოლოგიები,
გვაქვს კომპიუტერული მართვა მიკროკლიმატის, გვაქვს თანამედროვე სპეციალისტები, მუშაობთ ჰოლანდიელ სპეციალისტთან ერთად და აბსოლუტურად შეესაბამება თანამედროვე სტანდარტებს. Gardabanshi planta satatbure meurneoba sakartvelos tana investirebis fondis ert-erti zarmatebuli sainvesticio proektia romlis ideaze mushaoba fondma 2014 tsels satatbure meurneobis darkshi tsamqvan evropul kompaniya Rishel jgubtan ertad daisqo fondma proekti 22 milioni dollari srulad daafinansa განკუთვნილია პროდუქცია ძირითადად ქართული ბაზრისთვის. ჩვენ ვართ ერთადერთი კიტრის ექსპორტორები საქართველოდან, შაშან გავიტანეთ რუსეთში ექსპორტზე კიტრი, წელს პამიდორის დაემატება. Ამას პროდუქცია არის ძალიან მაღალი ხარისხით და ძალიან მაღალი პოპულარობით სარგებლობ. Planta satatbure meurneoba პრემიერმა ეკონომიკის მინისტრსა და დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებთან ერთად დაათვალიერა. 22 მილიონ დოლარზე მეტია ჩადებული. Ეს არის ერთობლივი ინვესტიცია, თანა ინვესტირების ფონდის და ფონდი ქართუს. Შედეგი ამ ინვესტიციის არის გახლავთ ის, რომ აქ 250 ადამიანი დასაქმდება. Შედეგი გახლავთ ის, რომ ეს არის თანამედროვე ევროპული ხარისხის პროდუქცია, რომელიც ადგილობრივ ბაზარზე გაიყიდება, რა თქმა უნდა, და რა თქმა უნდა ასევე გავა ექსპორტზე. Gasul წლებში პლანტას სათბურებში წარმოებულმა პროდუქციამ 2000 ტონა შეადგინა. Სათათბურე მეურნეობის 12 ჰექტარამდე გაფართოების შემდეგ პროდუქციის მოცულობა გასამაგდა. Შედეგად წარმოებული პროდუქციის წლიური მაჩვენებელი 6000 ტონას გადააჭარბებს. Სათბურში წარმოების პროცესი ჰოლანდიელი და ფრანგი აგროინჟინერების, ტექნოლოგებისა და ბიოლოგების ზედამხედველობით მიმდინარეობს. მეურნეობა მთლიანად ევროპული დანადგარებით არის აღჭურვილი. Ახალი მოთამაშე ქართულ სადაზღვევო ბაზარზე TBC ბანკმა სადაზღვევო კომპანია კოპენბურის 100%-იანი წილის შესყიდვის ხელშეკრულებას ხელი უკვე მოაწერა. მომდევნო რამდენიმე თვის განმავლობაში კოპენბურის განახლება განხორციელდება და უკვე ახალი წლიდან TBC ბანკის მომხმარებლებს ახალი სახელით მოქმედი სადაზღვევო კომპანიის პროდუქტები შეეძლებათ, პროდუქციით შეეძლებათ სარგებლობა. ეს შესთავაზებს მომხმარებელს ახალი სადაზღვევო კომპანია და როგორ გამოეხმაურნენ TBC სადაზღვევო ბაზარზე დაბრუნებას კონკურენტი სადაზღვევო კომპანიები და ექსპერტები. მარიამ სეთურიძე, გიორგი კიკვაძე. Სხვილი საბანკო გარიგების შემდეგ TBC ბანკი ისევ ყურადღების ცენტრშია. Ამჯერად მისი გეგმები სადაზღვევო ბაზარს უკავშირდება. Ავტომზღვეველი კომპანია კოპენბური ახლა უკვე TBC ჯგუფის მფლობელობაშია. 8 მილიონი ლარის ოდენობის პირველადი ინვესტიცია, მომსახურების ფართო სპექტრი და 3 წელიწადში სადაზღვევო ბაზრის 25%-ის ათვისება. Ასეთია ბაზრის ახალი მოთამაშის გეგმები. ბანკის გენერალური დირექტორი განმარტავს, რომ რებრენდირებული კოპენბური ძირითადად საცალო ბაზარზე იქნება ორიენტირებული და აქცენტს ფიზიკური პირების მომსახურებაზე გააკეთებს. Ჩვენი მიზანი არის, რომ გავხდეთ ლიდერი, ერთ-ერთი მსხვილი მოთამაშე საშუალო ბაზარში სადაზღვევო ბიზნესზე. Ძირითადად ჩვენი მიმართულება იქნება საცალო ბიზნესის განვითარება და TBC ბანკი იძლევა ამის კარგ საშუალებას. Ერთადერთი რაც არ იქნება ამ საწყის ეტაპზე, ეს იქნება სამედიცინო დაზღვევა. Რაც შეეხება თვითონ პროდუქტებს, ის იქნება ავტომობილი, როგორც დღეს აქვს კოპენბურს, დამატებული ექნება სიცოცხლის დაზღვევა, იქნება სამოგზაურო ქონების პასუხისგებლობის დაზღვევა და ასე შემდეგ. GPI Holding-ში ბაზარზე კონკურენციის გაზრდას მიესალმებიან, თუმცა განმარტავენ, რომ ორი ფინანსური ინსტიტუტის ერთმანეთის დამოუკიდებლად ფუნქციონირება ბევრად ეფექტურია. 3 წელიწადში ბაზრის მეოთხედის დაკავებასთან დაკავშირებით TBC ბანკის გეგმას ALDEC-ში ამბიციურად მიიჩნევენ. Pro ეფექტურია და უფრო მომგებიანია, როდესაც ორი დამოუკიდებელი ფინანსური ინსტიტუტი, საბანკო ინსტიტუტი და სადაზღვევო კომპანია თანამშრომლობენ დამოუკიდებლად, ვიდრე ის, რომ ბანკი ახდენს თავის ბიზნესის დივერსიფიცირებას დაზღვევის მიმართულებით. წარმატებას უსურვებთ TBC ბანკს ამ ექსპერიმენტში, ამ წამოწყებაში. ზოგიერთ აველოდოთ, ჯერ კომპანია ალბათ შეიქმნას, ჩამოყალიბდეს, თუმცა სამწერლობა 25%, ცოტა ამბიციური განაცხადია. TBC მიინტერესდება სადაზღვევო სფეროთი, საინტერესოა ჩვენთვისაც და რა თქმა უნდა პირველ რიგში ხელს შეუწყობს კონკურენციისა და ვირო ეს ნაბიჯი დიდხანს წიფდებოდა. TBC ბანკის გადაწყვეტილება სადაზღვეო ასოციაციის თავმჯდომარისათვის მოულოდნელი არ ყოფილა. Თუ შეძლეს და დიდი მოქანთამაში შექმნეს, კარგია. Მე ვერაფერს ვერ გეტყვით, ახლა 25% შეძლებენ თუ არა. Თუ საცალობა გაყიდვებზე გააკეთეს აქცენტი, აგრეთვე დიდი შანსი აქვს მნიშვნელოვანი წილის დამკვიდრების. Დაზღვევის ინსტიტუტის ხელმძღვანელის გიორგი გიგოლაშვილის შეფასებით სადაზღვევო ბაზარზე არსებული მაღალი კონკურენციის გამო TBC ჯგუფს მომხმარებლისათვის ინოვაციური პროდუქტის შეთავაზება ხელსაყრელი პირობებით მოუწევს.
Rad spre magalia concurenția, mi-ți propun magopile biarien, dar zgoile biam și întrevașe. Es cari geba, rad ganat zlieri jgupis mieraris, inițiere bol da gardzel de baki devat, mi-au tulirom să dezvol bazarul să acum aud carg, da debit haris hian zegavle nas moahtens. Copenburi s-a cartoși, orietas tot chmetit zlidian operirevs de mas, auto da zgoi bazaris 9% iuciras. Sa da zgoi bazari tibis jgupis atuis uțhoararis. Bankiram denimet zliscan malubași GPI holdingis celis mplobeligo. Evrocavșirme Schengeni zone și s-a săzgură controlul care de-a samitit ca hangrțiliva organizația și șișo pentru să bărțineță da Balcanicim copiara legali migrante bine s-a zlă Evrocavșiris s-a cu ecnep și gada vitre în Evrocomisia și că iară pentru s-a săzgură controlul norma arăris tumța imedovne pentru Schengeni zone și tavisupali mimoslau ahluas momol și aghtgeba. Temiz detale bit Keti Ciohali. Evrocavșirma și de sascrobse controli summitul ca ahangrzliva. Eurocomisia a scădut rom turcet tangapor me bulișet ahmebis miuhe de vad migrante biclau cadien sa bezne sa da sua Europul cu hnepsi. Evrocavșir și șișobenom sa sascrob controli scauk me bam șesat zlo e greco de buli meura de migrații stau ca gamoițios. Am gerat ucue Europis și gnit. Დღეს ევროკომისია გამოდის ინიციატივით სასაზღვრო კონტროლის დამატებით სამი თვითგახანგრძლივების შესახებ. დროებითი კონტროლის მექანიზმი საჭიროების შემთხვევაში ამოქმედდება. Ეს ინიციატივა არის გამონაკლისი განსაკუთრებულ გარემოებებში. Ეს არ არის ნორმა. Schengenis zona și da საზღვრების გარეშე, ეს არის ისტორიული მიღწევა, რომელიც უნდა შევინარჩუნოთ. Ჩვენ ვმუშაობთ იმაზე, რომ რაც შეიძლება მალე დაუბრუნდეთ ნორმალურ, მოქმედ Schengenის ზონას. Ჩვენ ბევრს მივაღწიეთ, თუმცა ჯერ ყველაფერს არა. Საზღვრო კონტროლის განხანგრძლივება შეეხება ავსტრიის, გერმანიის, დანიის, შვედეთისა და ნორვეგიის გამშვებ პუნქტებს. Საზღვრო კონტროლის შესახებ ამჟამინდელ რეგულაციას ნოემბრის შუა რიცხვებში ეწურება ვადა მე მხარს ვუჭერ მის განხანგრძლივებას. Ჩვენ რა თქმა უნდა გვსურს შენგენის სივრცეში სრულიად თავისუფალი მიმოსვლის აღდგენა, თუმცა ამისთვის გჭირდება გარე საზღვრების უფრო ეფექტიანი დაცვა. Eurocomisiei informații amjamat samuțiată sam de aralegali migranti imqopeba saberțineci, kidev 10.000 sam de izulebit gadaadgilebuli piri serbetshi icdis. Qvela matkani dasavlet Evropashi gadasulas tsilobs. Serbetstan sazgvris dasatsavad ungretma sazgvarze mavtul khvartebis khobe gaavlo. Samjer tsade khobis gargveba, ertkhel mavtuli gavjerit da 15 kilometri gaviaret, tumtsa ungretis politsiam dagvakava da ukan dagvabruna. Chems mizans ungretshi darchena ar tsarmoadgens, me Italia și în Germania și în surs cadasla. S-a zgris cadalahvas auținăbat chidevșeveț tebi. Eurocavșiris ramdenime cu ecanam s-a zgro controlul migrantta nakadis gamu gazapulze da azesa. Mașin Eurocomisia imedou nebdarom Schengenis zona și tausupali mimosul ahtgeboda. Ახლა რეკლამა, რეკლამის შემდეგ პირდაპირი ჩართვა მთავარი პროკურატურიდან და გადასინ ჯული განეჩენები დაგველოდეთ. Rase davebuda procuratura businessmen Bejan Bejuashvili 2010 წელს და ისთვის იხდიდა სასჯელს კომპანია მშენებელი 21 საუკუნის დირექტორი. Რამტკიცებულებები მოიპოვა პროკურატურამ, რის შედეგადაც ბიზნესმენის მიმართ გამამართლებელი განაჩენი დადგა და რამდენ საქმეზე მიმდინარეობს ხელახალი გამოძიება. კოკა კაციდაძე 2030-ში. 2030 პირდაპირ ეთერში ბრუნდება, რას ედავებოდა პროკურატურა ბიზნესმენ ბეჟან ბეჟუაშვილს 2010 წელს და რისთვის იხდიდა სასჯელს კომპანია მშენებელი 21 საუკუნის დირექტორი. Რა დამატებითი გარემოებები იქნა გამოვლენილი და რის საფუძველზე მოხდა განაჩენის გადახედვა. Რა მტკიცებულებები მოიპოვა პროკურატურამ, რის შედეგადაც ბიზნესმენის მიმართ გამამართლებელი განაჩენი დადგა და რამდენ საქმეზე მიმდინარეობს ხელახალი გამოძიება. კოკა კაციტაძე უპასუხებს ჩვენ შეკითხვებს. ბატონო კოკა, მოგესალმები, ძალიან დიდი მადლობა, რომ დაგვეთმეთ დრო. ბატონო კოკა, თბილისის სააპელაციო სასამართლო დღეს კიდევ ერთი განაჩენი გადასინჯა და მშარდებულ ბეჟან ბეჟუაშვილის მიმართ გამამართლებელი განაჩენიც დადგა. ამის შესახებ პროკურატურამ განცხადება უკვე გაავრცელა, თუმცა საინტერესოა საქმის დეტალები, ანუ რას ედავებოდა გამოძიება ბეჟან ბეჟუაშვილს და რა გამოიკვეთა თქვენს მიერ ჩატარებული გამოძიებით. გისმენთ. Pirul lucru ce mi-a dat gîtrat rom, Tbilisi s-a apelat și o să asamăr plus mier mi-a bulit gădat cu atile bai cu cuvântul zâliam nici nu l-au ani gămăm din arei kitarom. Mașem de crat oria test textul este iulisis tuiși. Să cartolos parlament ma, să cartolos iscli samăr lisa procesul codexi șeii tână tulile bai cuvânt mi-uiret efecturi mecanismi gâne ce ne bizgada sinjuis romelsat uam rauim ocala că elo de bai romelsat ce mutane liac ca ci varida it cuvânt u canonut gămutane li gămăm tune beli gâne ce ne bizgada sinjuis. Sora de erterti aseti sacme iho. Bejan Bejuashvili sacme.
საქმე მდგომარეობდა იმაში, რომ ჩვენ უკვე გამოძი, როგორც გამოძიებით, ასევე სასამართლოს მიერ მიღებული გადაწყვეტილები დავადასტურე და დადასტურდა ის ფაქტობრივი გარემოებები, რომელზედაც ჩვენ საუბრობდით, რომ ბეჟან ბეჟუაშვილის მიმართ არსებობდა არა სამართლებრივი საფუძველი, არამედ არსებობდა სხვა დაინტერესება, კერძოდ იმ პერიოდში საქართველოს პროკურატურას დაკავებული ყავდა მშენებლები, სამშენებლო კომპანია 21-ის წარმომადგენლები, რომელთაც თხოვდნენ მათ მიერ აშენებულ საცხოვრებელ კორპუსში საცხოვრებელი ბინების დათმობას. Სწორედ ბეჟან ბეჟუაშვილის დაკავება იყო ზეწოლის განხორციელების ერთ-ერთი ფორმა. Ბეჟან ბეჟუაშვილი იყო ამ ხალხის ახლობელი და ამ სამშენებლო კომპანიასთან დაკავშირებული პირი. Და იმჟამინდელი პროკურატურა ყველა საშუალებას მიმართავდა, რათა მოეხდინა ფსიქოლოგიური ზეწოლა და მათგან მიიღო ის საცხოვრებელი ბინები და შეელახა მათი კერძო საკუთრება. ბეჟან ბეჟუაშვილს წარუდგინეს აბსოლუტურად ცრუ ბრალდება, თაღლითობის ბრალდება, რომელიც დადასტურდა დღეს, რომ აბსოლუტურად უდანაშაულოა ეს ადამიანი. Ჩვენ მოვიპოვეთ ახალი მტკიცებულებები, გამოვავლინეთ ახალი ფაქტები და გარემოებები, რომელსაც საკმაოდ დრო დაჭირდა და საკმაოდ დიდი შრომა გაუწიეთ. წავიღეთ ეს საქმე სასამართლოში და დღეს უკვე სასამართლოს გადაწყვეტილებით ბეჟან ბეჟუაშვილი არის აბსოლუტურად უდანაშაულო და მან მოახდინა მისი დარღვეული უფლების აღდგენა. Ბატონო გოგა, შეგიძლიათ გვითხრათ, ვისი ჩვენებები მოიპოვეთ? Არიან თუ ახალი გამოძიება რომელიც? კი ბატონო, მოგახსენებთ. Ახალი მექანიზმი, რომელზეც ჩვენ საუბრობთ, რაც უკავშირდება საპროცესო კოდექსში განხორციელებულ ცვლილებებს, ითვალისწინებს პროკურორის დადგენილებას მსჯავრდებულის უფლების დარღვევის თაობაზე. Სწორედ ჩვენს მიერ ჩატარებული ახალი გამოძიებით გამოვავლინეთ ბეჟან ბეჟუაშვილის უფლებების დარღვევის ფაქტი. ეს არ არის უბრალოდ ძველი საქმის რევიზია და ძველი საქმის შესწავლა. Ჩვენ მოვიპოვეთ ახალი ფაქტები და მტკიცებულებები, რომელმაც დაადასტურა ბეჟან ბეჟუაშვილის უდანაშაულობა. Ამ შემთხვევაში იყო ის მტკიცებულებები, რომელიც ძველ საქმეშიც არსებობდა, კონკრეტული მოწმეები, რომელიც თავის დროზე ბეჟან ბეჟუაშვილს ხელსადებდნენ და ცრუ თაღლითობის ბრალდებაში, დღეს გადათქვამენ ჩვენებას და საუბრობენ იმ ზეწოლის შესახებ, რომელიც იმჟამინდელი სამართალდამცავი ორგანოს წარმომადგენლების მხრიდან ხორციელდებოდა. Და რა ტიპის ზეწოლაზეა საუბარი? კი ბატონო, საქმე, რომელიც დამთავრდა ბეჟან ბეჟუაშვილის გამართლებით, გამოძიებაში კვლავ გრძელდება ეს საქმე. იმხილებიან კონკრეტული თანამდებობის პირები და მათ შორის ერთ საჯარო მოხელეს უკვე გაუფორმდა დისკრეცია და გამოყენებული იქნა დისკრეციული უფლებამოსილება, გამომდინარე კიდე რომ ეს ადამიანი თანამშრომლობს გამოძიებასთან და მას შემდეგ რაც ჩვენ მოვიპოვეთ საკმარის მტკიცებულებებს იმისთვის რომ საზოგადოებას მივაწოდოთ ინფორმაცია და მოვახდინოთ ამ დანაშაულებრივ ფაქტზე შესაბამისი სამართლებრივი რეაგირება, მაშინ გახდება ეს ფაქტი საზოგადოებისთვის ცნობილი და მაშინ გახდება ცნობილი ამ საჯარო მოხელის სახელი და გვარი. Თუ შეგიძლიათ ამ დროისთვის გვითხრათ, პროკურატურის ახალ დეპარტამენტს ყოფილი ხელისუფლების დროს მსჯავრდებულთა რამდენ საქმეზე აქვს მიმართვა გაგზავნილი? Და ჩვენ ვიძიებთ სისხლის სამართლის საქმეებს იმ დანაშაულებრივ ფაქტებს, რომელსაც 2012 წლის 1 ოქტომბრამდე ჰქონდა ადგილი და სანამ კონკრეტულ ციფრებს მოგახსენებთ, მინდა გითხრათ, რომ ჩვენ გვაქვს სამი ძირითადი მიმართულება. Პირველი ძირითადი მიმართულება ეს არის ქონების უკანონო ჩამორთმევის ფაქტების გამოძიება და ასეთი დანაშაულებრივი ეპიზოდი უკვე 44 გვაქვს გახსნილი, რასთან დაკავშირებითაც 32 საჯარო მოხელე არის მხილებული. აღნიშნული სისხლის სამართლის საქმის ფარგლებში ჩვენ უკვე 79 დაზარალებულ მოქალაქეს დაუბრუნეთ 18 მილიონამდე ლარის ღირებულების უძრავ-მოძრავი ქონება. Მეორე ძირითადი მიმართულება, რომელიც დეპარტამენტს აქვს აღებული, ეს არის წამების საქმეების გამოძიება და ამ კუთხითაც ძალიან აქტიურად მუშაობთ და საზოგადოებისთვის ცნობილია და მათ შორის თქვენთვისაც, რომ 2012 წლის 1 ოქტომბრამდე პერიოდში უამრავი ფაქტს ჰქონდა ადგილი საჯარო მოხელეების მხრიდან ძალადობრივი ფაქტების ჩადენის და მესამე ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულება, რომელზეც უკვე მოგვიწია ნაწილობრივ საუბარი, არის განაჩენების გადასინჯვა იმ ახალი ეფექტური მექანიზმის ჩამოყალიბების შემდეგ, რაც საფუძვლად დაედო სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსში ცვლილების შეტანას. Და ეს მიმართულება ჩვენ უკვე დავიწყეთ, ჩვენ უკვე გვაქვს კონკრეტული შედეგები. თქვენთვის ცნობილია, რომ ასეთი მოქალაქე ბეჟან ბეჟუაშვილის გარდა არის კიდევ ანდრო ჩხიკვიშვილი, ბიზნესმენი, რომლის მიმართაც დადგა გამომართლებელი განაჩენი და რომელმაც მოახდინა მისი დარღვეული უფლების აღდგენა სწორედ პროკურატურის დახმარებით. Და ასევე რამოდენიმე მოქალაქე ასევე ელოდება სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილებას, რომ გამოტანილ იქნეს გამომართლებელი განაჩენი და ასევე მოხდეს მათი დარღვეული უფლებების აღდგენა. Თუმცა პარალელურ რეჟიმში ჩვენ ვაგრძელებთ გამოძიებებს და უახლოეს მომავალში ველოდებით კიდევ მათ შორის რეზონანსული საქმეების გახსნას და მათ შორის ასეთი მოქალაქეების საქმეებზე გადაწყვეტილების მიღებას და თბილისის სააპელაციო სასამართლოსთვის მიმართვას. რა საქმეებია, შეგიძლიათ გითხრათ ბატონო კოკა, როდესაც ამბობთ, რომ რამდენიმე მოქალაქე ელოდება კონკრეტულ შედეგს? Არის თუ არა მათ შორის ეს საქმეები უკავშირდება?
არის რა თქმა უნდა მათ შორის გახმაურებული საქმეები, ამჟამად გამოძიების ინტერესებიდან გამომდინარე, მე ვერ დავკონკრეტდები, თუმცა გეტყვით, რომ ეს მოქალაქეები, რომლებიც დღეს ითხოვენ სამართლის აღდგენას და გამომართლებელი განაჩენების გამოტანას, იყვნენ პოლიტიკური, ასე თქვა, დაინტერესების მსხვერპლი, სხვადასხვა დაინტერესების მსხვერპლი, მათ შორის მატერიალური დაინტერესების, ამ ადამიანებს ართმევდნენ უძრავ-მოძრავ ქონებებს, ამ ადამიანებს ჯიდნენ მხოლოდ და მხოლოდ იმის და გამო, რომ მათ ჰქონდათ განსხვავებული პოლიტიკური შეხედულებები. აქედან გამომდინარე, ეს მოქალაქეები ჩვენგან, ახალი დეპარტამენტისგან, პროკურატურისგან ითხოვენ ამ საქმეების ეფექტურ გამოძიებას, რასაც შედეგად უნდა მოყვეს ის, რომ ჩვენ უნდა მივმართოთ სააპელაციო სასამართლოს და მოვითხოვოთ მათ მიმართ უკანონოდ გამოტანილი გამომთხუნებელი განაჩენების გადასინჯვა. გასაგებია, ბატონო კოკა, თქვენი დეპარტამენტის შექმნისას მუდმივად კეთდებოდა განცხადებები, რომ დეპარტამენტში შესული იყო 10,000-ობით საჩივარი. შეგიძლიათ თქვათ კონკრეტული ციფრი, რამდენი ადამიანი ელის ამ დროისთვის სამართლებრივ რეაგირებას და ძირითადად რას ითხოვენ ისინი? Ჩვენ უკვე ვისაუბრეთ ამ თემასთან დაკავშირებით, რომ სამი ძირითადი მიმართულება გვაქვს და მათ შორის ყველაზე მთავარი მიმართულება არის ალბათ ქონებრივი დანაშაულების გამოძიება, რომ უამრავ მოქალაქეს ჩამოვართვეს უძრავ-მოძრავი ქონება და ეს ადამიანები ჩვენგან ელიან ამ ქონების დაბრუნებას, იმ ქონების, რომელიც დღეს სახელმწიფო ბალანსზე არის რიცხული. რაოდენობა მე შემიძლია გითხრათ, რომ 400-მდე სისხლის სამართლის საქმეზე მიმდინარეობს გამოძიება, თუმცა ეს არ უკავშირდება 400 მოქალაქეს. ზოგიერთ სისხლის სამართლის საქმეში მრავალი ეპიზოდი არის და აქედან გამომდინარე, ჩვენ ამ მოქალაქეებს პირდებით, რომ გამოძიება უწყვეტ რეჟიმში მიმდინარეობს და ამ საქმეებს ნამდვილად აქვს სამომავლოდ პერსპექტივა, რომ ისინი მიაღწევენ სამართალს და მოხდება მათი დარღვეული უფლების აღდგენა. თქვენი დადგენილებით და სააპელაციო სასამართლოს გამართლების შემდეგ უკანონოდ მსჯავრდებულები მორალური და ასე მატერიალური ზარალის ასანაზღაურებლად შემდგომი სამართლებრივი პროცედურების დაწყებას გეგმავენ. საინტერესოა, აი ამის გარდა გრძელდება თუ არა გამოძიება უკვე მოპოვებული მასალის საფუძველზე მათ წინააღმდეგ, ვინც ეგრეთ წოდებული საქმეები, ასე ვთქვათ, შეკერა და უდანაშაულო ადამიანები დააპატიმრა და მათ განაჩენი გამოუტანა. ანუ რა ელით ამ ადამიანებს და ამ კონკრეტული საქმეებიდან გამომდინარე, თუ ვთქვათ, მათ იმ შემთხვევაში თუ ითანამშრომლებენ პროკურატურასთან, არაფერი? Deja, როდესაც ჩვენ საუბრობთ განაჩენების გადასინჯვის ეფექტურ მექანიზმზე, პირველ რიგში აგულისხმოთ იმას, რომ ჩვენ პროცესები პარალელურ რეჟიმში შეგვიძლია წარმართოთ, რაც კანონში შეტანილმა ცვლილებამ მოგცა საშუალება, რომ ერთის მხრივ წავიდეთ სასამართლოში და მოვითხოვოთ უკანონოდ გასამართლებული პირების განაჩენების გადასინჯვა და პარალელურ რეჟიმში ვაწარმოოთ გამოძიება და საკმარისი მტკიცებულების მოპოვების შემთხვევაში ვამხილოთ კონკრეტული საჯარო მოხელე, რომელსაც მიუძღვის დანაშაული ამ მოქალაქესთან მიმართებაში. რაც ეხება რეაბილიტაციის პროცესს, რომელიც თქვენ ახსენეთ, ჩვენ უკვენით სამართლებრივი საფუძველი ამ ხალხს, რომ შემდგომში რეაბილიტაცია მოითხოვონ, თუმცა ამ პროცესში ჩვენ ვერ ჩავერევით. ჩვენი კომპეტენცია მთავრდება და ჩვენი უფლებამოსილება მთავრდება იქ, რომ დავადგინოთ მათი დარღვეული დავადგინოთ ის ფაქტი, რომ მათი უფლებების დარღვევას ჰქონდა ადგილი და შევეცადოთ, დავეხმაროთ ამ ხალხს სამართლის ძიებაში, წავიღოთ საქმე სასამართლოში და მოვითხოვოთ მათ მიმართ გამომართლებელი განაჩენის დადგენა. რაც ეხება საქმეებს, რომელზედაც გრძელდება გამოძიება, საკმარისი მტკიცებულებების მოპოვების შემთხვევაში ჩვენ დავიწყებთ, მოვახდენთ შესაბამი სამართლებრივ რეაგირებას, მათ შორის საზოგადოებისთვის ცნობილი ახალი დეპარტამენტის სისხლის სამართლის პოლიტიკის შესახებ, რომ რიგითი და საშუალო რანგის საჯარო მოხელეების მიმართ სისხლის სამართლის პოლიტიკა არის ლიბერალური, ხოლო რაც ეხება იმ უმაღლესი რანგის თანამდებობის პირებს, რომელთა დავალებითაც და იდეითაც ხდებოდა აღნიშნული დანაშაულების ჩადენა, მათ მიმართ დადგება მკაცრი სისხლის სამართლებრივი პასუხისგებლობა საკითხი. გასაგებია. ბატონო კოკა, რა ხდება საინტერესო ეგრეთ წოდებულ გახმაურებულ საქმეებთან დაკავშირებით? საზოგადოებას აქვს მოლოდინი, რომ უახლოეს მომავალში გაიგებს სიმართლეს, თუნდაც იგივე პატიმრების მიმართ წამებისა და არადამიანური მოპყრობის საქმეების გამოძიებაზე. სხვათა შორის, ბოლო რამდენიმე კვირის განმავლობაში პროკურატურაში არაერთხელ იმყოფებოდა ყოფილი პატიმარი ალექსანდრე ახალკაცი, რომელიც ამბობს, რომ მნიშვნელოვანი ჩვენება მისა გამოძიებას. რა შეგიძლიათ გვითხრათ? სანამ გამოძიება იმ სტადიამდე არ არის მისული, როდესაც ჩვენ შეგვეძლება უკვე კონკრეტულ მტკიცებულებებზე დაყრდნობით საზოგადოებას მივაწოდოთ საჯარო ინფორმაცია, ამ შემთხვევაში თავშევიკავებ, თუმცა როგორც თქვი, ეხლა შემიძლია განაცხადო, რომ უახლოეს მომავალში ვაპირებთ რეზონანსული საქმეების გამოტანას საზოგადოებების წინაშე და ჩვენ ჩავობარებთ საზოგადოებას მორიგანგარიშს, თუ რა საქმიანობს ახალი დეპარტამენტი და რა კონკრეტული შედეგები აქვს პროკურატურას ამ მიმართულებით. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა. 20-30 შეკითხვებს კოკა კაციტაძე პასუხობდა. მადლობა. Reklama.
Reklamis shemdeg Msoplio Bankis reitingshi gaumjobesebuli tu gauaresebuli machvenebulebi. Biznesis ketebis reitingshi 7 pozitsii datsinaurebis shemdeg ra itsvleba sakartvelos mosakhleobistvis biznesisa da investorebistvis temis gagzeleba 20-shi. La reforma bigana Horciela, Helisuplebam Rizgamu, Sakartolom, Businesses, Ketebis, Orietas, Chidmetic, Rating, Shi, Octame Samedan, Metexme, Depozicia, Zegat Moinacla, Rogorșei, Zleba, Șefas, Desm, Tavrobis, Economicuri, Politica, Ragavlinas, Moachtens, Rating, Istulileba, Business, Deuzrunul, Hopstuaram, Soprio Bank, Is Rating, Shi, Švitsa, Pehurian, Dacina, Ureba, Uchori, Investicie, Pishemuslas, Ociot, Dati, Shepit Hops, Irma Kartaradze, Levan Kalandadze, Debachtan, Megrelișul, Iubasuhaven. Oțiotzdati pirdaper eterši brundeba 7 saphurit gaumjobesebuli poziția Msoplio Bankis reitingshi da opoziciis ganzxadeba 2012 წელთან შედარებით gauaresebul monatsemebze ekonomikis ministris moadgile Irma Kaptaradze upasuxebs chven shekitkhobs Kalbatono Irma mogesalmobi zalyan didi madloba rom dagvitmet dro Kalbatono Irma rashi gamoixateba 7 poziciit gaumjobesebuli monatsemi da saintereso am gaumjobesebit ra itsloba sakartvelos mosakhleobistvis igive tundats investorebisa da biznesistvis საქართველოს მთავრობამ ძალიან მნიშვნელოვანი რეფორმები გაატარა გასული წლის განმავლობაში და ამ რეფორმების შედეგი არის ის, რომ ჩვენი პოზიცია მსოფლიო ბანკის რეიტინგში გაუმჯობესდა 7 პოზიციით. კერძოდ, ეს არის დამსახურებული შემდეგ სფეროებში განხორციელებული რეფორმებით. გახლავთ ქონების რეგისტრაცია, ელექტროენერგიის მიღება, ვაჭრობა საზღვრებს მიღმა, გადასახადების გადახდა და მცირე აქციონერთა უფლებების დაცვა. Აგრეთვე მნიშვნელოვანი აღინიშნოს, რომ საქართველო ტოპ რეფორმატორ ქვეყნების ათეულში შედის მთელი მსოფლიოს მასშტაბით, ანუ 190 ქვეყანას შორის, ხოლო ევროპისა და ცენტრალური რეგიონის, ცენტრალური ევროპის, ევროპისა და ცენტრალური აზიის რეგიონის მასშტაბით, საქართველო არის ასევე ტოპ 5-ეულში რეფორმატორი ქვეყნების. Ეს ყველაფერი განსაგებია, ქალბატონო ირმა, დიახ, როგორ აისახება ეს საქართველოს მოსახლეობაზე, ეს არის საინტერესო. დიახ. რატომ არის ეს ამბავი სასიხარულო? Doing business-ის რეიტინგი არის მაჩვენებელი იმისათვის, თუ რომელ ქვეყანაში არის კარგი საინვესტიციო გარემო. Შესაბამისად, ინვესტორები, რომლებსაც აქვთ კაპიტალი და რომლებსაც შეუძლიათ რომ დააბანონ თავისი კაპიტალი ამა თუ იმ ქვეყანაში, ისინი ამ რეიტინგს აქცევენ ყურადღებას. Საქართველო თავისი რეიტინგის გაუმჯობესებით მოიზიდავს უფრო მეტ უცხო ინვესტიციას, ვიდრე აქამდე იზიდავდა. Მეტი უცხო ინვესტიცია რას ნიშნავს? Გაიხსნება მეტი ახალი საწარმო, შეიქმნება მეტი ახალი სამუშაო ადგილი და მეტი ჩვენი მოქალაქე იქნება დასაქმებული ამ ახალ საწარმოებში. Იგივე ეხება აგრეთვე ადგილობრივ მეწარმეებსაც, იმით რომ ბიზნეს გარემო ქვეყანაში გაუმჯობესდა, მათ ექნებათ უკეთესი პირობები იმისათვის, რომ გაახსნან ახალი ბიზნესები ან განავითარონ თავისი არსებული ბიზნესები და ამ გზით ასევე იქნება მეტი სამუშაო ადგილი. Kalbatono Irma, ყოფილი ხელისუფლების წარმომადგენლები მსოფლიო ბანკის ბიზნესის კეთების რეიტინგით მუდმივად იწონებდნენ თავს, ეს ყველას გვახსოვს და ასევე გვახსოვს დედაქალაქის ქუჩებში გაკრული ბანერებიც. Დღეს კი უკვე ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთმა წევრმა ზურაბ ჭიაბერაშვილმა განაცხადა, რომ ეს მონაცემები 2012 წელთან შედარებით არის გაუარესებული. Ვიყავით მერვე ადგილზე და ახლა უნდა გვიხაროდეს მე-16 ადგილი 100 შეკითხვა აქვს ჭიაბერაშვილს. Პირდაპირ კითხავთ, არის თუ არა გაუარესებული მონაცემები და რატომ უნდა ვიყოთ კმაყოფილები? Რა არის ამის მიზეზი? Ეს მონაცემი არამარტო გაუარესებული არ არის, არამედ არის გაუმჯობესებული და ჩვენ უნდა ვიყოთ კმაყოფილები და ძალიან ბედნიერიც ამ შედეგით. Ის, რაც 2012 წელში გაიზომებოდა, ეს იყო აბსოლუტურად სხვა მეთოდოლოგიით. Მას შემდეგ დაემატა ხარისხობრივი კრიტერიუმები, რომელიც 2012 წლამდე არ იყო გათვალისწინებული და ამ ხარისხობრივი კრიტერიუმების დამატების შედეგად შეიცვალა საქართველოს პოზიცია. Მერვე ადგილი 2012 წელს ახლანდელი მეთოდოლოგიით უდრის 24 ადგილს, ჩვენ ეს გადათვლა ვაწარმოეთ. Ხოლო ჩვენი წლევანდელი მე-16 ადგილი იმ მეთოდოლოგიით, რომლითაც ბატონ ჭიაბერაშვილი თავს იწონებს, უდრის მე-7 ადგილს. Შესაბამისად, ჩვენი პოზიცია არის გაუმჯობესებული და რაც მთავარია, ეს არის რეფორმები, რომლებიც გატარდა ხალხისთვის, ჩვენი ქვეყნის მოსახლეობისათვის და ჩვენი ქვეყნის მოსახლეობა ამით ისარგებლებს. Კაპიტანი მაგ კიდევ ერთი ციტატა მინდა წაგეკითხოთ ჭიაბერაშვილის განცხადებიდან 24 ადგილიდან 24 ადგილიდან მე-16 ადგილზე გადავინაცვლეთ ესეც ჩვენი მთავრობის რეფორმების ინერციის შედეგია ბოლო 4 წელი მოსახლეობა თავის ჯიბეზე გრძნობს ყველა მიმართულებით გაუარესებას მსოფლიოში პირველი რეფორმატორი ქვეყნის იმიჯი დავკარგეთ რაც საინვესტიციო მიმზიდველობა ზრდიდა
amase ciră larit de economică țin midioda es nișnavsrom cuecanași guacs, economicuri crizisi de investiție bisac marisi raudenobit arșemodis. Tkuen saubrobdit regionși reforme bisgatare biscut hitri de roba ze opoziția pactea cu schoașe pe sebaratom, șegdrea ganmarte bagaketot. Mă arvoit Ahmebi Batonici Aberașulis, Kanshatebidan, Arcert, Sitwasta, Arcert, Nacilsta, Sheltebi, Hanacil, Nacil, Ola Perskauce, Pasuhi. Primul Rikšar, Tvara, care are și economicuri crizisi, are marto crizisi, are și are marto economicuri, Ahma Lobatski, are și Ubralot, Kamudina Rekhernis, Arsebul economicuri din Gomare Obidan, Amas Mosahle Obadjer, Vergznops, Satanatot, Magram Aucile Oblat, Ixnops. Rasnișnops, economicuri crizisi, crizisi, are și Gomare Obadan, Rodesat Satan Mobi. Ureba, როდესაც ქვეყანაში არის ეკონომიკური ვარდნა, როდესაც ხელფასები მცირდება და ასე შემდეგ. Როგორი მდგომარეობა საქართველოში? Საქართველოში იხსნება ახალი საწარმოები, საქართველოში ხელფასები იზრდება და საქართველოში არის ეკონომიკური ზრდა. Აქედან თვითონ გასაჯეთ არის თუ არა ქვეყანაში კრიზისი. Რაც შეეხება ახლა დასაქმებას ხელფასებს და ასე შემდეგ. Მხოლოდ ამ წლის მეორე კვარტლის მონაცემებით 35000-ით მეტი სამუშაო ახალი სამუშაო ადგილი არის შექმნილი ქვეყანაში. Ასეთივე ტენდენცია იყო შარშანაც და შეიქმნა Da, ახლობით 60000-ით მეტი ახალი სამუშაო ადგილი. Გარდა ამისა, აღსანიშნავია, რომ მომუშევრობის დონე ბოლო 12 წლის მანძილზე აბსოლუტურ მინიმუმზეა. Რა თქმა უნდა, ეს იმას არ ნიშნავს, რომ აქ უკვე ყველაფერი კარგად არის, მაგრამ ჩვენ ყველაფერი უნდა ვნახოთ დინამიკაში. Მდგომარეობა უმჯობესდება თუ უარესდება. Ეს არის დინამიკა. Აი ძალიან მარტივი სიტყვებით რო ავხსნათ, რა, აი ყველასთვის რომ იყოს გასაგები ახლა ვთქვათ, ვიღაც გლეხის სახლში უყურებს ტელევიზორს და იმისთვის რომ იყოს გასაგები. Ადამიანი რომ ხეს დარგავს. Რა თქმა უნდა, ჩვენ თუ ხე დავგეთ, მაშინვე გვინდა რომ მივიღოთ ამ ხისაგან ნაყოფი. Მაგრამ ეს არის პროცესი. Იმ ხე ფესვი უნდა გაიდგას, ნერგი უნდა იყოს კარგი, შემდეგ უნდა იყოს შესაბამის კლიმატური პერიოდები, შესაბამისი დრო უნდა გავიდეს. Იგივე არის ეკონომიკაშიც. Ეს არის რეფორმები, რომლებიც საქართველოს მთავრობამ, ახალმა მთავრობამ დაისახა. Რომელსაც ატარებს და ამ რეფორმებს შედეგი უკვე მოაქვს. Უკვე მოაქვს, თუმცა ეს ყველა მიგრაციის კონკრეტული თარიღი, ან თქვა რაღაც პერიოდია, რა რისი გასვლის შემდეგაც საზოგადოება მოქალაქეები საკუთარ თავზე იგრძნობენ გაუმჯობესებას. Прогнози როგორია თქვენ? კონკრეტული თარიღის თქმა ეხა ჩემგან არ იქნებოდა სერიოზული, მაგრამ მე მინდა რამდენიმე მონაცემი მოგაწოდოთ. Მაგალითად, მხოლოდ აი აწარმოე საქართველოსი მთავრობის მიერ განხორციელებული ერთ-ერთი რეფორმა, არაერთად ერთი, არამედ ერთ-ერთი რეფორმა. 2016 წლის მდგომარეობით შეიქმნა 2000-ზე მეტი ახალი პროექტი დაფინანსდა. 21 მილიონზე მეტი ინვესტიცია და 4000-ზე მეტი ბენეფიციარი. Ანუ 4000-მა ადამიანმა და მათი ოჯახის წევრებზე თუ გადავამრავლებთ მეტმა ადამიანმა უკვე იგრძნო თავზე აი ამ კონკრეტული ერთი რეფორმის გავლენა. მეორე რეფორმა აწარმოეს საქართველოში დიდი პროგრამა ახალი საწარმოების შექმნა. 500 მილიონამდე არის ინვესტიციების რაოდენობა. 300-ზე მეტი საწარმო იქნება. Ეს არის კიდევ ის რეფორმა, რომელიც ამ ადამიანებმა უკვე იგრძნეს. თანდათანობით ამას იგრძნობს ყველა, თუმცა ამას ჭირდება დრო. ნაწილმა ადამიანებისა ეს უკვე იგრძნო, მაგრამ რა თქმა უნდა, დრო ჭირდება იმას, რომ ეს იგრძნოს ყველა ადამიანმა თავის თავზე. Ეხლა ერთი პატარა კომენტარი იმასთან დაკავშირებით, რეფორმები ინერციით არის თუ არა. Მინდა შეგახსენოთ, რა ხდებოდა მიწასთან დაკავშირებით წინა წლებში და დღევანდელი მიწის რეგისტრაციის რეფორმა და მიწის აზომვითი სამუშაოების ჩატარება, რომელსაც დღევანდელი საქართველოს მთავრობა აწარმოებს. Უკვე ძალიან ბევრი მიწის ნაკვეთი არის აზომილი და საქართველოს მოქალაქეები გახდნენ მესაკუთრეები. Მაშინ, როდესაც ინერციას რასაც ვეძახით, წინა მთავრობის დროს ხდებოდა ამ მიწის ნაკვეთების ისე გაყიდვა, რომ მოსახლეობა საქმის კურსშიც კი არისო და ისინი რჩებოდნენ საერთო საბადებლის გარეშე. Ეს არის ინერცია. Მეორე მაგალითს მოგიყვანთ. მეწარმეთა შესახებ კანონი. Ჩვენ წელს განხორციელებული რეფორმის შედეგად 13 ადგილით ზემოთ ავიწეთ doing business-ის ინდიკატორში. Კერძოდ რა მოხდა? მოხდა მცირე აქციონერთა უფლებების დაცვა. რატომ არის მნიშვნელოვანი მცირე აქციონერთა უფლებების დაცვა? ამითი შესაძლებლობა ეძლევათ უბრალო მოქალაქეებს, რომლებიც არ არიან ბიზნესმენები, არ ფლობენ დიდ კაპიტალს, მათ შეიძინონ, თუ აქვთ რაღაცა პატარა დანაზოგი 50 ლარი, 100 ლარი, მათ შეიძინონ აქციები სხვის საწარმოებში, მაგრამ დააბანდონ ეს თავისი თუნდაც პატარა დანაზოგი და ამ გზით გახდნენ მესაკუთრეები.
Ai să arăți își reforma, ძალიან მნიშვნელოვანი კონცეპტუალური ხასიათის განსხვავებული რეფორმა, რომელსაც დღევანდელი მთავრობა ატარებს. Mașin როდესაც რა მოხდა წინა მთავრობის დროს, აიღეთ მეწარმეთა შესახებ კანონი, არის აბსოლუტურად გამოშიგნული. ŠPS-ში სააქციო საზოგადოებაში რაც იყო დებულებები, ამოღებულია რომ დახედავთ, ამ მეწარმეთა კანონს ნებისმიერ შეუძლია ნახოს. ამოღებულია დებულებების უმეტესობა, მცირე აქციონერთა უფლებები მაშინ თითქმის ნულზე იყო დაყვანილი. ამის შედეგად არ განვითარდა ფასიანი ქაღალდების ბაზარი, არ შეიქმნა საქართველოში მესაკუთრეთა ფენა. Აი ეს არის ძალიან დიდი კონცეპტუალური სხვაობა დღევანდელი მთავრობის მიდგომასა და ადრინდელი მთავრობის მიდგომას შორის საკუთარი მოსახლეობის მიმართ. გასაგებია და თქვენი საუბრიდან გამომდინარე, ქალბატონო ირმა, მიიჩნევთ, რომ ლარის გაუფასურების მიუხედავად ქვეყანაში არ არის ეკონომიკური კრიზისი და ამავდროულად ინვესტიციები საკმარისი რაოდენობით შემოდის? Tia 800 milioane de metri are investiția șemosului. Da, investitorii modiani, da, își ne-am băbunit să cartonul și modul de business care mo, da, capire mesați an mai bis gărsnas. La risc au pasure băsra cheheba, ma doptam și câte trusături, răș niciun scau pasure bă. Rodesat dolari are staticuri, da, maștans xua valută bis curse biaru pasure bă, dar xodul la risc au pasure băxte bă, amas cuia la risc au pasure bă. Tu dolari mi marte bici xua valută bis curse bici tu pasure bă. Eș niciun sub dolari mărde bă, da, mi tot ce n eș ori. Anu pacte, accent să câte păgare o factorze. Sagareo factorii არის ერთი, მაგრამ ამასთან ერთად მეორე და ეს დღეს აღინიშნა ძალიან ბევრ კომენტარში, რომ აგრეთვე მოლოდინები, რომელიც ასევე თავის გავლენას ახდენს ლარის კურსზე. Გარკვეული უარყოფითი მოლოდინები შეიქმნა, რასაც საფუძველი არ აქვს და როგორც კი ეს მოლოდინები დასტაბილურდება, შესაბამისად ეს იქნება ასახული. Ვინ შექმნა ეს უარყოფითი მოლოდინი? ქალბატონო ირმა. Auzi, s-a schodat scopul actorului, o, ca ceile bazogi, arcenul se luda, zogi, șeși, zogi, medita, se șemtec, deși s-a bamisat, am îngamuit, ia ca ulio, opitim molodine, bi, lasă tavisi s-a putut, vime ore bromarax, deși s-a bamisat, și anunda velodot, laris cursis cam pare pas. Rodistu se luda, bi, ca interesul a bolosekit, ho, laris, asta bilure, baste, da, gem și dobet. E ha, mi stare, este asta, heleba, atcum, dar, când ne văd, ce îngas, seriozul este acțiunea. Ძალიან დიდი მადლობა. Ფაქტია ისიც, რომ მოქალაქეები, მოსახლეობა, რომელსაც გადასახდელი აქვს სესხი დოლარში, ბუნებრივია საკმაოდ მძიმე მდგომარეობაში არიან და საკმაოდ მწვავე განცხადებებსაც აკეთებენ. Მე იმედი მაქვს, რომ მოახლოს მომავალში კომენტარებს მოვისმენთ. Ძალიან დიდი მადლობა 20-30 შეკითხვებს ირმა კარტერაძე. Კი ბატონო, ანალოგიურ მდგომარეობაში ვართ ყველანი, მაგრამ მთავარი არის, რომ ტენდენცია არის დადებითი. 20-30 შეკითხვებს ირმა ქავთარაძე პასუხობდა. Ახლა კი შეკითხვით მიმართავთ უკვე სტუდიის სტუმრებს, ლევან კალანდაძეს და ვახტანგ მეგრელიშვილს. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა ბატონებო, რომ დაგვითმეთ დრო. ბატონო ვახტანგ, თქვენი გუნდი მუდმივად საუბრობს ქვეყნის ეკონომიკაში არსებულ რთულ ვითარებაზე. Დღეს ნახეთ ბიზნესის კეთების რეიტინგის მონაცემები, სადაც დაწინაურებული არის 7 საფეხურით საქართველო. Ხომ რაზე მიუთითებს ეს მონაცემები? Მადლობა მოწვევისთვის. Sakme, rășel, ce înrădăsesc sau probt economica de concretul argumente pe sa hele, tot romlis ca batile varișe uzle. Is rom, business is rating, și este rating, și da, sunt rating, gepșit. Uketes adgulze ca da inațuleps cu hrana. Este aris helșem scobi pactori, imisatus rom, am cu hrana, am cu hrănit. Pevri Adamiani s-a zborgat de interes de sucate si imidži conde sta se șemne da se șemne. Mare, racați moment și aman asahva unda povos sa cartos economic is can vitare pas. Tu e asahva zver povebs, da čveni pozicie da șepaseba aris ukmari sobis grznoba polo od hitlis economicuri politicis. Să bolo ședegit. Vera vin veram bopsro sa cartvelos tuis, ჩვენი eric fegnis tuis, zgavsi განვითარების ტემპი არის მისაღები. ჩვენ რო ვიყოთ რაღაც ევროკავშირის ქვეყანა და კონდეს ასეთი ზრდის მაჩვენებლები, როგორიც ბოლო 4 წლის განმავლობაში ქონდა, ჩვენ ალბათ იქნებოდით ყველაზე კმაყოფილი ამ თანამეგობრების წევრი, იმიტომ რომ ამ ქვეყნებისთვის მსგავსი ზრდის ტემპები არის მისაღები და სასურველი. Ჩვენ სამწუხაროდ ვართ სრულიად განსხვავებულ მდგომარეობაში. Ჩვენი ამოცანა სრულიად განსხვავებულია
Didari ქვეყნების ამოცანა. Ჩვენი ამოცანა არის, რომ ფაქტობრივად რეიტინგში კი არ მოხდეს მხოლოდ საქართველოს დაწინაურება. Არამედ ნომერ პირველი და ყველაზე მნიშვნელოვანი ეს აისახოს მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდაში, რაც კონკრეტულად ნიშნავს, რომ თითოეულ ოჯახს ყოველწლიურად უფრო და უფრო მეტი შემოსავალი ქონდეს. Ამის საზომია, კეთილდღეობის საზომია ეკონომიკური ზრდა თითოეული ოჯახის, ქვეყნის მასშტაბით. Და ამ ნაწილში არაფერი სატრაბახო არ გვაქვს ნამდვილად. Ეს რაღაც იმიტომ კი არა, რომ ვიღაცა უნდა გავაკრიტიკოთ აუცილებლად. Არა, ეს არის უბრალოდ მოცემულობა. Ამ მოცემულობის განსხვავებულად შეფასება და თქვათ, რასაც თქვენს ეთერში ახლა ვისმენდი, რომ აი ყველაფერი ისეთი კარგად არის და ამას დრო ჭირდება და ხე უნდა გაიზარდოს და კლიმატი და რაღაცა. Ეს ჩემი აზრით არის სირაქლემას პოზიცია და პრობლემებისგან დამალვა. Ანუ ჩვენ სულ ხმალაობთ რაღაცა რეიტინგის შედეგებით, წინამთავრობის დროს უკეთესი იყო, ამთავრობის დროს უკეთესია, იმან რაღაცა თქვა, ამან რაღაც უპასუხა და არასოდეს არ გვიწევს შინაარსობრივად საუბარი იმაზე, რომ ეს თუ ის, აი საუბრობდა თქვენი წინა რესპონდენტი იმაზე, რომ ჩვენ დავაფინანსეთ სახელმწიფომ რაღაცა სტარტაპები, то есть რაღაც ბიზნესები აწარმოოს საქართველოსში და ასე, ამან შექმნა ახალი სამუშაო ადგილი. Да. ძალიან დიდი ბოდიში. ეს ხო, ანუ ელემენტალური შეცდომა, რომ შესაძლოა შენ ეკონომიკიდან ფული ამოგაქვს და მე მთავრობა ხდება გადაწყვეტილების მიმღები, ვის გაუნაწილოს ეს ფული, რომელ ბიზნესს მიცეს ეს ფული? Ჯერ შენ დაკარგე სამუშაო ადგილები თავისუფალ ბაზარზე. Იმიტომ რომ ეს გადასახადები ამოიღე და შემდგომ შენ გაუგებარი კომპეტენციის ინსტიტუტმა 10000 სამუშაო ადგილზეა საუბარი, ანუ თქვენ საუბრობდნენ ეს თეორიაზე საუბარი. Მე არ გამოვრიცხავ 10000 სამუშაო ადგილი დაიკარგა და კონკრეტული ფაქტები გაქვს. Არა, ძალიან კონკრეტულად გეუბნებით, რომ ეს უბრალოდ არის ყველასთვის მიღებული, აი ბატონი ლევანი მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ხშირად რაღაც ოპონენტები ვართ ხოლმე, როგორც ეკონომისტი დამეთანხმება, რომ ეს არ ხდება ბუნებაში, რომ აქ გააჩინო სამუშაო ადგილები და ამას არ ქონდეს თავისი ფასი. ამის ფასი არის ბაზარზე დაკარგული სამუშაო ადგილები. Არ შეიძლება ასეთ სამხრივად საუბარი. გასაგებია, ბატონ ლევან. ბატონი ვახტანგი აცხადებს, რომ არაფერი არ არის სატრაბახო, რომ არ აქვს მნიშვნელობა, ანუ არსებითი მნიშვნელობა რეიტინგში თუ რომელ პოზიციაზე ვართ, მთავარია ეს ყველაფერი აისახოს ეკონომიკურ. Ანუ საბოლოო მიზანი ვთქვით, რომ ძალიან მიხარია და ძალიან კარგია, რომ ნებისმიერ რეიტინგში საქართველოს წინაურდება. Მაგრამ ეს არ ნიშნავს მეთქი მე მხოლოდ აუცილებლად კონკრეტულ ეკონომიკურ ზრდას უნდა ისახოს, რა თქმა უნდა. უნდა ისახოს ეკონომიკურ ზრდას, ანუ როდის იგრძნობს საქართველოს მოსახლეობა საკუთარ თავზე, აი ამ რეიტინგში ასახულ პოზიტიურ შედეგებს. Ну, უპირველეს ყოვლისა, მაინც ორიენტირებულები ვართ ბუნებრივია პერიოდზე. ბუნებრივია შედეგი ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ თვითონ ამ ფაქტთან დაკავშირებით, ამ ფაქტზე თუ დაკონცენტრირდებით, მე მგონია, რომ მართლა ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ჩვენ გვიფიქსირდება გარკვეული წინსვლა რეიტინგებში და სხვა შორის doing business-ი არ არის მხოლოდ ერთი რეიტინგი, სადაც საქართველოს მოწინავე პოზიციებს ინარჩუნებს. Doing business-ი არის ქვეყანაში ბიზნესის დაწყების სიმარტივის საზომი. Рейтинги. Мы ще гахценებთ ცოტა ხნის წინ გამოქვეყნდა მაგალითად Fraser's Institute-ის კვლევა ეკონომიკური თავისუფლების ინდექსი, სადაც საქართველოს 160 ქვეყანას შორის მეხუთე ადგილზეა. Ეს არ არის უკვე საქართველოს ქალაქებს, აი ეს ყველაფერი, ეს მონაცემები და რეიტინგში მეხუთე პოზიცია თუ. ეს არ არის მხოლოდ ბიზნესის დაწყების, ეს არის უკვე ბიზნესის კეთების ხელშემწყობი ფაქტორები და ეფექტიანი პოლიტიკა ამ თვალსაზრისით. Რას აძლევს? Ამას ასეთ ტიპის კვლევებს აქვს ორი დატვირთვა. პირველი, ეს არის გარკვეულწილად დიაგნოზი მთავრობისთვის. Აი, როცა ჩვენ მივდივართ ექიმთან და ექიმი გვისვამს გარკვეულ დიაგნოზს, ჩვენი მდგომარეობიდან გამომდინარე, ასე საერთაშორისო ორგანიზაციები დღეს უსვამენ საქართველოს დიაგნოზს, მაშინ ჩანს ის პროგრესი, რომელიც რეფორმების თანმიმდევრული განხორციელების თვალსაზრისით არის მიღწეული პროგრესი, რომელიც სწორი გადაწყვეტილების, სწორი კონცეპტუალური მიგნების
უფლებების თვალსაზრისით, მაგრამ ამავდროულად არის ის სუსტი წერტილების დანახული და იდენტიფიცირებული, რომელზეც ხელისუფლების ყურადღების გამახვილება ჭირდება. Ამ თვალსაზრისით ეს არის ძალიან კარგი სახელმძღვანელო ხელისუფლებისთვის. Მე დღეს მოვისმინე მაგალითად ეკონომიკის მინისტრის განცხადება. Ეს განცხადება იყო ძალიან ადეკვატური და გამოდიოდა სწორედ იმ დიაგნოზიდან, რომელიც მსოფლიო ბანკმა დაგვისვა. Ჩვენ გვაქვს გარკვეული პრობლემა, მაგალითად გადახდის უნარობის მართვასთან დაკავშირებით. Ეკონომიკის მინისტრმა დაანონსა ამ მიმართულებით კონკრეტული რეგულაციების დახვეწის დაადასტურა, დახვეწის აუცილებლობა და დაანონსა, რომ ამ მიმართულებით ხელისუფლება მუშაობს. Ანუ ეს არის გარკვეული ორიენტირი ხელისუფლებისთვის, თუ როგორ უნდა იმოქმედოს. Მაგალითად უახლოესი 4 წლის განმავლობაში ჩვენ ხომ გარკვეული ტარგეტი დადებული გვაქვს ახალმთავრობას გულისხმობ, როცა ჩვენ ვიცით ამ 4 წლის განმავლობაში რა უნდა გაკეთდეს. Აი ეს მინიშნებები, ეს დიაგნოზი ეხმარება სწორედ ხელისუფლებებს, რომ ის პროგრამული პრიორიტეტები, რაც მას გააჩნია უახლოესი 4 წლის განმავლობაში, მიღწევადი გახადოს. Და მეორე საკითხი, ესეთი ტიპის კვლევები, ისევე როგორც Doing Business, Fraser's Institute, მსოფლიო ბანკის და სხვა ტიპის კვლევები, ყოველთვის არის კარგი სახელმძღვანელო ინვესტორებისთვის. Რაც უფრო უმჯობესდება ქვეყნის რეიტინგი, ეს ნიშნავს, რომ საერთაშორისო ორგანიზაციების დასკვნა ამ ქვეყანაში დაგეგმილი განხორციელების პროცესში ან უკვე განხორციელებულ რეფორმებთან დაკავშირებით არის პოზიტიური. Ანუ ნდობის ხარისხი ამ ქვეყნებისადმი იზრდება და შესაბამისად ინვესტორების დამოკიდებულება ამ ქვეყანაში მიმდინარე პროცესებისადმი იზრდება. Ანუ საქართველო, მოდით ახლა ძალიან მარტივად რო ვთქვა, წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან, ანალოგიურ კვლევასთან შედარებით, გახდა უფრო მიმზიდველი და უფრო საინტერესო ინვესტორებისათვის. მაგრამ ეს არის ერთი მოცემულობა, მეორე მოცემულობა რამდენად რეალიზებას მოახდენთ. ისევ სამედიცინო სფეროზე რო გადავალთ, ერთია, როცა ექიმი გვისვამს გარკვეულ დიაგნოზს და მეორეა, როცა ჩვენ ვასრულებთ უკვე ამ დიაგნოზს. Ანუ ის პროგრესი, რაც დაფიქსირდა ქვეყანაში რეფორმების თანმიმდევრული, ანუ სწორი კონცეპტუალური ხედვის, სწორი კონცეპტუალური პოლიტიკის ჩამოყალიბების კუთხით, ამას სჭირდება უახლოესი წლების განმავლობაში გაძლიერება. Სწორედ იმ სუსტი წერტილების, იდენტიფიცირებული მაგალითად სასამართლოს თემა, ის რეგულაციები და ის საკანონმდებლო ხარვეზები, რომელიც დაინახა მაგალითად ამ კონკრეტულ შემთხვევაში მსოფლიო ბანკმა. Ანუ ეს არის პროცესი, ეს არ არის ერთი სტატიკური დროის მოკლე მონაკვეთში დასმული დიაგნოზი. ამას სჭირდება მუდმივი ფეხისაყოლა და მუდმივი პროცესია. Ანუ ის რეფორმები, რომელიც დაუშვათ მსოფლიო ბანკმა დღეს კონცეპტუალურად სწორად, ანუ სტრატეგიულად სწორად მიიჩნია, ამას ჭირდება გაღრმავება. და აი ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. რაც შეეხება კონკრეტულ ვადებს, ვადებზე ძალიან ძნელია მართლაც საუბარი. მე ხალხო იმას მართლა დავეთანხმები იმაში, რომ არ შეიძლება დღეს განხორციელება, აი ისევე როგორც ბიზნესში, ხო, როცა ბიზნესმენი ინვესტიციას ახორციელებს, მას იმავე წლის, იმავე თვის, ანუ იმავე პერიოდის განმავლობაში ერთბაშად ბენეფიტისა და სარგებლის მიღება არ შეუძლია, ხო? ამას შეიძლება გარკვეული დრო. ის რომ საქართველოში მაგალითად შეიქმნა რამდენიმე პროგრამის ფარგლებში გარკვეული რაოდენობის საწარმოები და გარკვეული ეკონომიკური აქტივობა ამ თვალსაზრისით არის გაზრდილი, ეს რა თქმა უნდა იძლევა შედეგს, მაგრამ შედეგი არის თანდათანობითი და რაც უფრო მეტი დრო გავა ამ შედეგის თვალსაზრისით, უფრო მეტად საცნობი და უფრო მეტად ხელშესახებია. ბატონი ვახტანგ, ბატონი ლევანი ამბობს, რომ საერთაშორისო ორგანიზაციებმა საქართველოს დაუსვეს დადებითი დიაგნოზი, ხო? ძალიან კარგი დიაგნოზი. ერთ-ერთი საუკეთესო დიაგნოზი. თუმცა, თქვენი საუბრიდან გამომდინარე, მაინც და მაინც დადებით, ასე ვთქვათ, გიხარიათ ეს რეიტინგში წინა პოზიციებზე გადანაცვლება, თუმცა მაინც და მაინც დიდ პოზიტივს ამაში ვერ ხედავთ და ამბობთ, რომ სამომავლოდ ვერ გავიგეთ სწორად, ამბობთ, რომ სამომავლოდ ეს ეკონომიკურ ზრდაში უნდა ისახოს სწორედ ეს არის, ანუ შედეგი არის, შედეგის თვალსაზრისით ეს არის მნიშვნელოვანი. სად ვცდებით? ვცდებიან საერთაშორისო ორგანიზაციები. მოგახსენებთ. შეიძლება მე ეს კარგად ვერ გამოვცხირი სიტყვაც მინდოდა, ანუ ბატონ ლევას ვეთანხმები იმ ნაწილში, რომ აი ზუსტად ამ ტიპის კვლევებს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმისთვის, რომ საქართველო და ჩვენი ქვეყანა იყოს მიმზიდველი ინვესტორებისთვის, რომლებიც ძირითადად ინფორმაციას გებულობენ მსგავსი ავტორიტეტული ორგანიზაციების დასკვნებიდან
და შესაბამისად იმ გადაწყვეტილებების მიიღებაში ეხმარებათ რომელ ქვეყანაშიც აიღონ ის რესურსი, რომელიც მათ აქვთ საინვესტიციო. Anu, დასკვნა ქნა რა გამომდინარეობს. Დასკვნა გამომდინარეობს, რომ ამ რეიტინგის პრაქტიკული შინაარსი ჩვენთვის რეალიზდება მაშინ, როდესაც ჩვენთან ინვესტიციების რაოდენობა გაიზრდება. ხო? მეორე მომენტი ასევე ვეთანხმები, ხშირ შემთხვევაში არის თვითონ ამ რეიტინგებში მოცემული მიმართულება, ანუ ფაქტურად, ნუ რაღაც თავრობისთვის ინსტრუქცია, თუ რომელ ნაწილში აქვს მას მეტი სამუშაო, ან რაღაც გასაკეთებელი რეფორმა და პრობლემები. Კი, ანუ ამ თვალსაზრისით ცხადია, რომ ეს არის რაღაც მესამე მხარის შენი მიუკერძოებელი შეფასება, რომელიც უნდა გამოიყენო, ნუ გამოიყენო როგორც რა ვიცი რაღაც ინსტრუქცია, ხო? Ამ ნაწილში მე აი წინამთავრობასაც, ანუ წინამთავრობას ხო ანალოგიური დამოკიდებულება ქონდა, ხო? Ანუ წინამთავრობის დროსაც ქონდა ჩვენს ქვეყანას, ანუ დამსახურება ეს ჩვენი ქვეყნის და ჩვენი მთავრობების. მოძრაობის წევრი ზურაბ ჭიაბერაშვილმა გააკეთა და დავამთავრებ რა ამას და კითხეთ აუცილებლად. Ანუ იმ შემთხვევაში ძალიან კარგი იყო ამ რეიტინგებზე აქცენტირება. ამ შემთხვევაში ძალიან კარგია. Ანუ ხვდებით რომ რეიტინგებთან მიმართებაში არანაირი პრობლემა არ არსებობს. ყველას გიხარია. Ანუ ეს კარგი. Მაგრამ მე იმას ვიძახი რომ საბოლოო ჯამში წარმოვიდგინოთ რომ გავიდა კიდევ 4 წელი ამ ეკონომიკური პოლიტიკის ამ ეკონომიკური პოლიტიკის გაგრძელების შემთხვევაში და შემდეგი 4 წლის საშუალო ზრდა კლავ გვაქვს 3-4%. Ai თქვენ მითხარით როგორც მოქალაქე? Საშუალება აქვს საქართველოს. საქართველოს ხადია აქვს საშუალება ბევრად მეტი თავისუფლება შემოიტანოს ეკონომიკაში და ამას რეიტინგების არჩევ ამას ჭირდება თავში, ანუ რაღაც თავში დალაგებული აზრი რა არის საჭირო განვახორციელებაზე აუცილებლად კითხავთ და მოგვიანებით მანამდე შეფასება მინდა თქვენი მოვისმინო წევრი ზურაბ ჭიაბერაშვილი ამბობს რომ საქართველოს 2012 წელთან შედარებით რეალურად გაიუარესა მონაცემები მაჩვენებლების თვალსაზრისით გაუარეს და თუ გაუმჯობესდა ანუ ვის უნდა დაუჯეროთ არა ნუ ეს არის რა ქვია ტექნიკური საკითხია მართალი გითხრათ მე აი ეს დეტალურად არ გავცნობი ვარ ანუ ვიცი შედეგები ვიცი შედეგები არის გაუმჯობესებული წინა პერიოდში ჩვენ ანუ მეთოდოლოგია შეიცვალა თუ ვიყავით რაღაც მეორე ადგილზე გადავინაცვლეთ ცოტა უკან იმიტომ რომ მეთოდოლოგია შეიცვალა და ამ შეცვლილი მეთოდოლოგიის პირობებში ახლა დავწინაურდით ანუ შესაბამისად ანუ რაღაც რამდენადაც მე მაქვს ინფორმაცია და რამდენადაც მე მესმის ეს გარკვეულ პროგრესს ანუ საკულისხმობს ხო ამიტომ ძნელია რომ გასაგებია. ლევან, კიდევ ერთი განცხადება, რომელიც დღეს ასევე ნაციონალური მოძრაობის წევრის გადმოის მოვისმინეთ, არის ის, რომ საქართველოს დაკარგა რეფორმატორი ქვეყნის სტატუსი. დავკარგეთ ეს სტატუსი. ტყუილია, ეს არის პირდაპირ ტყუილი, პოპულიზმზე და არჩევნების მეორე ტურის წინა პერიოდზე გათვლილი პირიქით, მსოფლიო ბანკმა საქართველოს შეიყვანა იმ ქვეყნების ტოპ 10-ში, რომელიც რეფორმების განხორციელების თვალსაზრისით აშკარა ლიდერია. Ამ კონკრეტულ კვლევაზე თუ საუბარი და ასე ვთქვათ, ნაციონალური მოძრაობა თუ ამის გამოძახილს აკეთებს, მე შემიძლია პირდაპირ თქვა, რომ ეს არის ტყუილი. მსოფლიო ბანკი დადებითად აფასებს რეფორმებს, თulis რომ რეფორმები კონცეპტუალურად სწორად არის დაგეგმილი ქვეყანაში და აქედან გამომდინარე ლიდერის პოზიცია, რაც ქონდა და საქართველოს ის ლიდერის პოზიცია შენარჩუნებულია, აღიარებულია და რაც ყველაზე მთავარია, ხაზგასმულია. როცა მსოფლიო ბანკის წარმომადგენელმა დღეს განცხადებები გააკეთა, იმ ნიუსის გარდა, რაც უკავშირდებოდა ჩვენი ასე ვთქვათ პოზიციის შეცვლას და 23-დან 16 ადგილზე გადასვლას, მან ხაზგასმით გააკეთა მინიშნება იმაზე, რომ საქართველო ტოპ 10-ულშია იმ ქვეყნებისა, რომელიც ლიდერები არიან რეფორმების განხორციელებაში. ელების თვალსაზრისით. Ასე რომ მე მგონია რომ სწორი არ არის უბრალოდ და არც პოლიტიკურად გამართლებულია და 8 ოქტომბრის არჩევნებმა აჩვენა პრინციპში ისიც რომ ასეთი ტიპის განცხადებები უკვე პოლიტიკურ ქულებს და პოლიტიკურ ბენეფიტებს ოპოზიციას არ მატებს. Ასე რომ მე მგონია რომ მთავარია ჩვენ სწორი შეფასებები ვისწავლოთ და ნუ გვეწინება მათ შორის ის თემები, რომელიც ამა თუ იმ მთავრობის წარმატებას უკავშირდება. ამ შემთხვევაში დღეს არსებული მთავრობა არის წარმატებული მისი კონკრეტული ნაბიჯები, მის მიერ დაგეგმილი და განხორციელებული ღონისძიებები დადებითად
ერთ-ერთი საუკეთესო იქნა მიჩნეული. არის ბატონო ვახტანგ დღეს მთავრობა წარმატებული? Მე ვერ ვიტყოდი ასე, იმიტომ რომ ჩემი შეფასება რეიტინგებს კი არ უკავშირდება, რეიტინგი ჩემთვის მეორადია. იმიტომ რომ ანუ ერთ-ერთი შეიძლება იყოს ბრმარწმენა, რომ ის რეიტინგების შემდგენი ორგანიზაცია უცდომელია. Da, ის ზუსტ დიაგნოზ გისვას, მაგრამ ჩემთვის უფრო მნიშვნელოვანია და დარწმუნებული ვარ თქვენი მაყურებლისთვის, ანუ ჩვეულებრივი რიგითი ადამიანებისთვის, რეიტინგი გვიხარია, მაგრამ მასივარი უფრო მნიშვნელოვანია. აი მასივრის ეფექტი რეიტინგის ეფექტთან შედარებით, ჩემი აზრით ბევრად უფრო მგრძნობიარია ყველასთვის. Da, vidre ჩვენ არ გვექნება ამ კონკრეტულ ნაწილში რეალური წარმატება, რომელიც ციფრებშიც გამოიხატება, მანამდე რა რეიტინგში სხვაგან პირველ ადგილზე რა ვიყოთ, მაინც ამას არ ექნება ჩვენ. მაცივარი არის მნიშვნელოვანი, აცხადებს თქვენ, ლარი უფასურდება. საინტერესოა მხოლოდ ერთი ტრანზაქცია, რაზეც საუბრობს იგივე ეროვნული ბანკის პრეზიდენტი და ასევე ფინანსთა მინისტრი, გულისხმება თბილისის მიერ ბანკ რესპუბლიკის ყიდვა. რამდენად შეიძლებოდა გამხდარიყო ეს ტრანზაქცია ლარის გაუფასურების მიზნით? საინტერესო და სასაცილო რა არის რა? Martlats ro gamxtariqo ertsi tranzaktsia laris gaupfasurebis mizezi. Ra ekonomika gvak eseti ro ertma tranzaktsiam sheleba kvekhanaze. Zalia patara ekonomika gvak samtsukharo jerjerobis. Da aba am shemtkhovashi jeti rashinarsi ak am ragatsa larze chamokidebas sruliad gaugebaria, romelits subta politikuratats zalian seriozul problemebs khmnis. An ragats 9 milioni adamiani zaraldeba. Anu absolutur absurd ცხოვრობთ ამ ნაწილში და მე მგონი ბევრად უმჯობესი იქნებოდა კონკრეტულად ლარის თემაზე შინაარსობრივად გვეფიქრა რომ იქნებ ჯობია მეტი თავისუფლება დავუშვათ აქ და ადამიანებს კონდეთ კანონიერად დოლარის, ევროს, არ ვიცი სხვა მყარი ვალუტების გამოყენების შესაძლებლობა ვიდრე რაღაცა ვიდაოთ აი ამ რაღაც მუდმივად ვიდაოთ იმ საკითხზე რომ თითოული პიკი გაუფასურების რა კონკრეტული მიზეზით იყო გამოწვეული? ვიტყვი მაყურებლის საყურადღებო თქვენი ორგანიზაცია გამოდის ინიციატივით რომ 2018 წლიდან ქვეყანა გადავიდეს თავისუფალ სავალუტო რეჟიმზე და გადასახადების აკრეფა მოხდეს დოლარში, ხო? არის ეს დღევანდელი გამოწვევის საპასუხო რეცეპტი? აი ზუსტად აი რაც ლევანი საუბრობდა, ლევანმა უბრალოდ კარგად ჩამოაყალიბა რეიტინგებს რა მნიშვნელობაც აქვს საქართველოს ეკონომიკისთვის. ზუსტად ამ ტიპის მნიშვნელობა ექნება ჩვენს მიერ ამნაბი ჯის გადადგმასაც. რას გულისხმობ? ეს არის ყველაზე მძლავრი სიგნალი ინვესტორებისადმი, რომ ამ ქვეყანაში მათ ამ სახელმწიფოს მონეტარული პოლიტიკა არასოდეს არ დაემუქრებათ ნეგატიური ნიშნით, მოკლედ. ანუ სახელმწიფოს არ შეეძლება. ლევან, იქნება ეს მძლავრი სიგნალი და საქართველოს მოსახლეობისთვის თუ იქნება შეღავათი? ხო, აი მეორე ნაწილი უფრო მნიშვნელოვანია. ჩვენ გვაქვს დღეს რა სიტუაცია? ჩვენი ქვეყნის მთავარი პრობლემა არის ის, რომ ერთის მხრივ ჩვენი ეკონომიკა არის ძალიან პატარა და ამავდროულად ჯერჯერობით ძალიან სუსტი. შესაბამისად, ნებისმიერი პატარა რყევაც კი ქვეყნის გარეთ თუ ქვეყნის შიგნით მნიშვნელოვან გავლენას ახდენს მათ შორის ლარის კურსზე და ეს არის მტკივნეული. ანუ რეალურად ჩვენ შეიძლება გაგვიფასურდეს ლარი, შეიძლება გამყარდეს ლარი და ამან პოზიტიური ან უარყოფითი გავლენა მოახდინოს მოსახლეობის ჯიბეზე, თითოეული ჩვენგანის საოჯახო ბიუჯეტზე. ის მოდელი, რა მოდელზეც ჩვენ საუბრობთ, ეს არ არის მოდელი, რასაც დღეს საუბრობთ, ეს არ არის თეორიული მოდელი, არის მაგალითად ქვეყნები, სადაც ეს მოდელი გამოიყენება. მაგრამ არის გარკვეული აუცილებელი პირობა იმისთვის, რომ ეს მოდელი სწორედ ისეთი ტიპის სახელმწიფოებში, როგორც არის საქართველო, წარმატებული იყოს. ისეთი ტიპის, როცა ვამბობ, ხას უსვამ, ეს არის პატარა ეკონომიკა და ჯერ ძალიან სუსტი ეკონომიკა. აქედან გამომდინარე, მთავარი პირობა არის ის, რომ ქვეყანას ჰქონდეს სავალუტო შემოსავლები. ქვეყანის შემოსავლები უნდა იყოს ვალუტაში. საქართველოს სავალუტო შემოსავლები არ აქვს. ჩვენ რეალურად რა სურათს მივიღებთ? ჩვენ ასე ვთქვათ, დოლარის და ევროს თავისუფალ მიმოქცევაში დაშვებით, რეალურად მოუკლავთ ლარს. ანუ ხვალზეგლი რეალურად ლარი აღარ გვექნება. გვექნება დოლარიც, ევროც, რომელიც არ გაუფასურდება, იმიტომ რომ დოლარი ფედერალურ სარეზერვო სისტემაზეა მიბმული და ამ შემთხვევაში გვექნება მყარი ვალუტა. მაგრამ პრობლემა იქნება ის, რომ ხალხს ფული არ ექნება. გვექნება მყარი ვალუტა, უბრალოდ შემოსავლების დონე მნიშვნელოვნად შეგვიმცირდება. ანუ რეალურად მასობრივად საზოგადოების დიდი ნაწილი უბრალოდ გაღარიბდება და გვექნება მყარი ვალუტა.
Arăneri mișlo bai, să cartul zeirovnu valuta asta, tchvens sa valuta, ce musa, kavshiri, ai rat batoman levant, care ubrau sruli adga ugebarie, ce tu sta, nu, zgav sa aici armedge, trosa am băbdaru, kwe hanada, Zimbabwe, este tkwe hanada, sa valuta, gagi goniat, ho, i ca este urike bit, tako nat Zimbabwe uripuli, anu, nu, imbh iset tim gomareve, kwe hanada, bolos akardzales, საკუთარი ფული, საკუთარი ეროვნული ვალუტის გამოყენება. Და ერთ-ერთი რაღაც საგადახდელო საშუალებად აღიარეს ამერიკული დოლარი. Ამ ქვეყანაში სხვა არაფერი არ მომხდარა. Პრეზიდენტი რაღაც ავტოკრატიკი არა, რაღაც ტირანი ყავთ, ქვეყანა არის რაღაც საზღარ მდგომარეობაში და მხოლოდ იმის გამო, რომ აი ეს ნაბიჯი გადადგეს, მათი ანუ შემდგომი წლები, ეს მომხდარა რამოდენიმე წლის წინ, მათი შემდგომი ანუ სხვა არაფერი კარგი არ მომხდარა ამ ქვეყანაში. Mudmivat, anu inflația șemțirda, am cuecnis, am sastauli cuecnis economicis, zrdadaitsko, dar nu, mačori s-a sagat, s-a hado balans, s-a umgeo bez takve canas, uamravi da devet irame mohta. Rașuașia, racuecana, vart, čuen, tauari, ar ira, čuen, gamovi, eno, tiseti instrumenti. Tkoni prognoze mi da se vemovi smino, lartan mi marteba și. Lartan da imarteba. Araperi ar da imarteba, las, lari sacirua, anu, am sistema și tu gulismopt. Srulia dar a prognozirebatia. Anu, vidre economica ardaitsko, stevandeli sistemis, pirobebshi, srap, zrdas, anu, ak horu ragatsaze, dolaris masa, laris masa. Mati balansi aris, is rasats chven vezakhit kurs, kho? Anu, shesamamisat, vidre chventan didi raodenobit, ertis khri ar shemova investitsiebi utskhovri valutis sakhit, meoras khri chveni ekonomika ardaitsqebs srap, zrdas. Manamde, ჩვენ მუდმივად ვიქნებით მსგავსი ფაქტორების რომ ბანკმა რაღაცა გაყიდა, იქ ვიღაცამ რაღაცა ტრანზაქცია განახორციელა, იქ არჩევნები იყო და ფული გამოყარეთ და ნუ შესაძლოა ბიუჯეტიდან მომენტალურად მეტი დავხარჯეთ. Ანუ უამრავ ხელოვნურ ფაქტორზე ვიქნებით დამოკიდებული და ვერასოდეს ვერ გავაკეთებთ პროგნოზი. Ქენი პროგნოზი როგორი არის ლარის დასტაბილურებასთან მიმართებაში და დაგემშვიდობებით რომ ამოიწურავთ. Mă am șemtrova și moclevadian perioci laris seriozul urcheveps, anu nahtomisebur tsulebas cursisas dolartan noi marteba și arueli, imitam nu arena e fundamentul factorii imisa roma es mohtes trezdre obit saheze araris, magra meore sakithia, ce nu goks molodini, macarom laris cursii unde ai cosest et nișnul zega cerebului dolartan mi marteba și dolaris cursii tsule. Sau valutetan mimartebași, îți leba euros cursi, sau valutetan mimartebași, ce în guac, egrețo de bulim, curavi cursi, romelița, ricșem trovași, și elebam țiredit gam pardes, ricșem trovași, țiredit gaupasurdes. Anul heavy sampliduda, heavy sampliduda, laris cursi sa, dolar tan mimartebași, unde ai cost maximal urat mozomil, da e saptriarari. Problema ce teba mașin, roța, dolar, îți leba, nahtomi se vursul lebas, da garcoul șochis, panichis, da garcoul sau valuto bazar. Ajiotajis se gamum covia. Mi dres dreobit, am de nespăsat, mama galigan schade barum da ihos ce mi-am hridat, mi-am tulit romul ari stabiluri. Mi-am hridat odim. Ari se dam am șude perim, sa cartul osmo sa hleobi zimnat, ili spis romul sa dolar. Mi-am absolut urat viziare, pam aset cu at gulist kibuls, mi-am stana monat ili va ramisa, magram uahlois perioci, raime șokebi, dar raime rhevebi, mosalot ne liarari. Nici nu l-au rhevebi. Ține de rhevebi, ba noiembrie și elevăm țiredat gaupasurdes am țiredat gamcardes ești cu alături de amuki de bulia droisim concretul momenti a cuvântul din gasului de cuvânt și chemosului valutistan a pardobastan laris masă. Să rămân măcleți mi-ți chiar pentru că sezbatoni vătângi sau brob dreaza care să bolo jam și ce în gwindai modelit. Sacatul economica mi-a obat americis economicas.
იმიტომ რომ ის ფულადი არ არის ეს კარგი და რატომ? ჩვენ გვაქვს მცირე ეკონომიკა, ამერიკის ეკონომიკა არის დიდი. შესაბამისად, საქართველოში გამომუშავებული დოლარის ფასი იქნება აბსოლუტურად განსხვავებული ვიდრე ამერიკაში გამომუშავებული. ჩვენ ხელში გვეჭირება დოლარი, მაგრამ ვიქნები ძალიან ღარიბები, იმიტომ რომ ძალიან ცოტა დოლარი გვეჭირება. ჩვენი ეკონომიკა ელემენტარულად ვერაფრით ვერ დაეწევა ამერიკულ ეკონომიკას. ძალიან დიდი მადლობა. 20-30 შეკითხვებს ლევან კალანდაძე და ვახტანგ მეგრელიშვილი პასუხობდნენ. რეკლამის შემდეგ თამარ ცხომარიას საავტორო რეპორტაჟი სიღნაღიდან. Ოცდაათი პირდაპირ ეთერში ბრუნდება ისტორიული ექსკურსი სიღნაღში. გომბორის მთაზე გაშენებული უძველესი ქალაქი ისტორიული ციხე გალავნით და ქვაფენილიანი ვიწრო ქუჩებით ტურისტებს ნებისმიერ ამინჩი იზიდავს. რას ნიშნავს სიღნაღი და რა დანიშნულება ჰქონდა ციხე ქალაქს საუკუნეების მანძილზე? საქართველოს ერთ-ერთ ულამაზეს ქალაქში ჩვენმა გადამღებმა ჯგუფმა იმოგზაურა სიღნაღი. მარადიული თავშესაფარი ნახეთ თამარ ცხომარია ზურა პატარიძის და თამარ აქიაშვილის საავტორო რეპორტაჟში. სიდან 100 კილომეტრში ცივ გომბორის ქედზე შეფენილი სიღნაღი წვიმაში განსაკუთრებულად ლამაზია. კახეთის ამ უძველესი ქალაქის ისტორია ამ ციხე გალავნით იწყება, რომელიც სიღნაღს გარს აკრავს და რომელსაც, როგორც ამბობენ, მეფე ერეკლემ თავდაცვითი ფუნქცია შესძინა. ეს ციხე გალავანი თქვენ მოგეხსენებათ, რომ პირველი მტერი ყოველთვის ჩვენი მხრიდან ესეო და კახეთს და თავშესაფარი სწორედ აქედან მომდინარეობს, რომ ასე გადაითარგმნება თავშესაფარი და აი როგორც გითხარით, დაახლოებით 40 ჰექტარი მიწის ფართობი უკავია ამ გალავას. ეს ჩაშენებული არის გალავნის კედელში წმინდა სტეფანეს ეკლესია და ეს არის ერთ-ერთი კოშკი. მე-18 საუკუნიდან სიღნაღის გალავანმა საქართველოსთვის სტრატეგიული მნიშვნელობა შეიძინა. ერთ დროს აუღებელი ციხესიმაგრე ჩვენს წინ აპრებს რიყის ქვისგან აუშენებიათ. ციხეს 6 შესასვლელი და 23 კოშკი აქვს. 23-ვე კოშკს თავისი სახელწოდება ჰქონდა, რომელმა სოფელმა წააშენა. აი ერთა შემოსევის დროს ის სოფელი აფარებდა თავს ამ მაშინ კოშკში იქინახავდნენ პროდუქტსაც, ცხოველებიც იქ ყავდათ და გარკვეული პერიოდი იქ ცხოვრობდნენ, როცა მტერი შემოესწრებოდა. ციხეს უფრო ახლოს ვეცნობით და გალავანში შევდივართ. ეს ძველი შუა საუკუნეებიდან კი იყო აშენებული, მაგრამ ხეხა ჩაუტარდა რესტავრაცია ბოლო წლებში. სარკმელები და სათოფურები უკვე ერეკლე მეფემ, როცა რესტავრაცია ჩაატარა სხვა ციხე გალავნებთან ერთად საქართველოსი, მან დაატანა სათოფურები. მეომრები ამბილი გზე დარბოდნენ, აქედან იბრძოდნენ სარკმელებიდან. აი ახლა ჩვენ ამოვედით წმინდა სტეფანეს სამრეკლოზე, რომელიც ბოლო წლებში იქნა რესტავრირებული და აქედან არის მთავარი და მთავარი. აქ როდესაც მოდიან ტურისტები, აღფრთოვანებული არიან. მეცნიერები ამბობენ, რომ 30 მილიონი წლის წინ აქ იყო ზღვა. სიღნაღის მთავარი ღირსშესანიშნაობა ციხე გალავანი 40 ჰექტარზეა გაშენებული. მთლიანი გალავნის სიგრძე კი დაახლოებით 4 კილომეტრია. ამ კედელს, რომელსაც ადრე საბრძოლო დანიშნულება ჰქონდა, ახლა ტურისტულ ბილიკად იყენებენ.
Turistebi signaks uamindobashi tsaraklia. Svadasva kvernidan chamosuli stumrebi kalakis ghirshesanishnaobebs atvalierebend da istoriyas etsnobian. Ну, понравилось мы, в принципе, Сигнахи ძალიან მოგვეწონა. Გავეცანით ქალაქის ისტორიას და დავათვალიერეთ ძეგლები. Გავიგეთ რომ ქართველები ადრეც ძალიან მებრძოლი ხალხი ყოფილიყართ. Ალაზნისველი გრანდიოზული სანახავია. Ასეთი შთამბეჭ დავიხედი აქამდე არასდროს მინახავს. Გზას ტურისტული მარშრუტით ვაგრძელებთ და ეთნოგრაფიული პარკისკენ მივდივართ. Როგორც აგვიხსნეს, აქ ტურისტებს მასტერკლასებს უტარებენ და ქართული ტრადიციული კერძების ხელოვნებას აზიარებენ. Ენე ქახოსი, ქახელიმ დაოთანო. Კაფელე, კაფელე, კაფელე. Ნო, ქახა. ჩვენ სწავლების მხოლოდ პრაქტიკულ ნაწილს მიუსწარით. შოთის პურის ცხობა ისრაელიდან ჩამოსული ტურისტებისთვის არც ისე ადვილი აღმოჩნდა. Ასვლის წინ სტუმრების ამოვლებული ჩურჩხელებიც გადავიღეთ. Ავერი გურიის თოკურძიანი ვაზის აბორიგენი ჯიშია. აქვეა ვაზის მუზეუმიც, რომლის დათვალიერების შემდეგ ეთნოგრაფიულ პარკში მოსული სტუმრები სახელგანთქმულ კახურ ღვინოს აგემოვნებენ. Ქალაქის ისტორიისა და ქართული სამზარეულოს გარდა სიღნაღი არქიტექტურითაც გამოირჩევა. მე-18 საუკუნის სახლები, სასტუმროები და კაფეები ჩამოსულ და ადგილობრივ დამთვალიერებელს ერთნაირად იზიდავს. Უმეტესობა აშენებული არის ძველი ქართული აგურით, რომელსაც დღეს დატვირთვა აქვს როგორც მაშინ ძველად. Პირველ სართულებზე იყო მარანი, ეგრეთ წოდებული დუქანსროვე ძახოდით და დღესაც ეს ტრადიცია გრძელდება. Მართალია სიღნაღს რესტავრაცია ჩაუტარდა ნაწილ სიღნაღისას, მაგრამ ის არქიტექტურული სტილი ძველი არ შერყეულა. Ტურისტებს ძეგლები აინტერესებს, მაგრამ უფრო ტრადიციები აინტერესებს, ქართული ტრადიციები, რომელიც განსხვავებულია. Ექსკურსია წვიმიან სიღნაღში დასრულდა და თბილისში ვბრუნდებით. ნისლში გახვეული ციხე გალავანი თითქოს ისტორიას უკან აბრუნებს და უნებურად ოთარ ჭილაძის მოთხრობა მახსენდება. Თუ იცი სიღნაღი რას ნიშნავს? Სიღნაღი იმას ნიშნავს, რასაც შენ დაეძებ, რასაც ყველანი დავეძებთ. Სიღნაღი თავშესაფარს ნიშნავს თურქულად. Ასეთი იყო 26 ოქტომბრის 20:30 ყოველდღე 24 საათის განმავლობაში რეპორტაჟების და დღის ყველა სიახლის ნახვის საშუალება გაქვთ საინფორმაციო სააგენტო 20:30-ის გვერდზე 20:30 წერტილი ნიუს. Რეპორტაჟების ნახვა ასევე შეგიძლიათ MyVideo-ში 20:30-ის ოფიციალურ გვერდზე. Მე მაკაცინცაძე ვარ და ხვალამდე გემჩნდებით დროებით.